BMG აი გამარჯობა და დილამ მშვიდობისა ყველას უჩავათის დილას, საქმიან დილას მე გიორგის აკადე წარმოგიდგენთ ტრადიციულად BMG-ის გუნდის სახელით TV პირველზე ყველას წარმატებულ და ბარაქიან დღეს გისურვებთ აქტიური დღე იყო გუშინ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებების ინიციატივების თუ გნებავთ დადგენილებების კუთხით და ერთ-ერთ მათგანს გაგაცნობთ სახელმწიფო ორგანოებს შავი ფერის მანქანის შესყიდვა აეკრძალათ სახელმწიფო ავტოპარკი გადანაწილების კლასიფიკაციისა და სამსახურებრივი ავტომანქანის შესყიდვის წესის შესახებ დადგენილებას კიდევ ერთი ჩანაწერი დაემატა შესაწყიდი ყველა კლასის ავტომობილი შეიძლება იყოს ნებისმიერი ფერის გარდა შავისა ჩაიწერა შესყიდვის წესში და სამინისტროებს საჭიროების შემთხვევაში ავტოპარკის განახლებისთვის ვადა 25 აპრილამდე მიეცათ ყობრიდან გამოსული მანქანები, რომელთა შეკეთებაც არარენტაბელურია, ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს გადაეცემა. აი დადგენილებაში არ არის გაწერილი, რა დაუჯდება მთავრობას დაახლოებით მაინც ავტოპარკის ეს ფერისვალება. აქ საფიქრალი ამასობაში ეს არის, რომ შეიძლება ალბათ ამ რაღაც თანხების გამოყოფილიყო ამ მანქანების გადაღებაზე რა კაცმა არის, შეიძლება დავზოგოთ ეს რაღაც თანხები, მაგრამ იმიტომ რომ ზოგიერთი საკმაოდ მაღალი კლასის არის და გამავლობისაც ალბათ კიდევ რაღაცა გადაწყვეტილებას მივიღებთ მთავარია რომ შავი ფერის მანქანას თან ახალს ეს შეძენას აღარ დაექვემდებარება ამასობაში ბრიტანულმა გიგანტურმა ფარმაცევტულმა კომპანია GlaxoSmithKlineმა 2017 წლის მეორე კვარტლის ანგარიში გამოაქვეყნა და ამავე ეთერში დასმულ კითხვებსაც იდეაში ექსკლუზიურად ისევ BMG-ისთვის გაეცა პასუხი 14 მარტს გამოცხადებული გადაწყვეტილების თანახმად Glaxo წყვეტს მარკეტინგულ და სარეკლამო საქმიანობას ჯანდაცვის სპეციალისტებთან და საქართველოში ოპერირებას გააგრძელებს მხოლოდ დისტრიბუტორების მეშვეობით. ის ჩვენ არ ვტოვებთ საქართველოს ბაზარს GlaxoSmithKline's განცხადებას გაგაცნობთ. არამედ ვცვლით ფარმაცევტული ბიზნესის ოპერირების მოდელს. ეს ცვლილება არ მოახდენს გავლენას ჩვენი მედიკამენტების და ვაქცინების ხელმისაწვდომობაზე. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას დისტრიბუტორებთან, სამთავრობო უწყებებთან, ასევე UNICEF-თან, რათა ჩვენი პროდუქცია ხელმისაწვდომი იყოს პაციენტებისთვის საქართველოში. აი ეს გაგვიცხადეს GlaxoSmithKline's სათაოფისიდან. აი რაც შეეხება თავად ანგარიშს, მასში აღნიშნულია, რომ კომპანია განვითარებადი ბაზრების სრულ ფინანსურ ანგარიშვალდებულებასთან ინტეგრირებული ოპერირების მოდელით გაგრძელების შესახებ გააკეთა განცხადება და კომპანიის სათაოფისის განცხადებით ცვლილებების მიზანი მათი მედიკამენტების და ვაქცინების პაციენტებისთვის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა კვლავ მცირდება წლის ორ თვეში სატრანსპორტო დარგებმა ჯამში მხოლოდ 5.5 მილიონი ტონა გადაზიდეს, რაც წლიურად 300,000 ტვირთით არის და 0.3 მილიონით შემცირებული მაჩვენებელია. 2017 წელს საქართველოს დერეფანში გადაზიდული ტვირთების ჯამური მოცულობა გახდა 41.5 მილიონი ტონა, 2016 წელს 42.3, ხოლო 2015 წელს კი ეს 44 მილიონს აღემატებოდა, 44.200.000 ტონა. ნავსადგურებსა და საზღვაო ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების მოცულობაც და მან წლის აი ამ ორ თვეში 2.600.000 ტონა შეადგინა, ნაცვლად გასული წლის 2.800.000-ისა. პორტებში ტვირთების გადამუშავების წლები მცირდება, გადამუშავებაც წლები მცირდება. 2017 წელს პორტებმა ჯამში 16.300.000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს, 16-ში 17.6, ხოლო 2015-ში კი ეს 19 მილიონ ტონას აღემატებოდა. მაშინაც კრიტიკის ქარცეცხლში იყო ტვირთბრუნვა საქართველოში, თუმცა თუ ეს ყველაფერი კიდევ ესე დრამატულად შემცირდებოდა,
მცირედით არის გაზრდილი პორტებში კონტეინერების გადამუშავების მაჩვენებელი და წლის პირველ ორ თვეში ამ მაჩვენებელმა ეგრეთ წოდებულმა ტევომ 65,546 ერთეული შეადგინა. ყველაზე ცუდი ამ ამბავში არის ის, რომ ეს ყველაფერი, ეს ტენდენცია ტვირთების შემცირებისა ფაქტიურად შეუქცევად ხასიათს იღებს და ისიც ფაქტია, რომ არავინ არის პატრონი ამ სიტუაციის მოგვარებისა, რასაც დიდი დრო და ადამიანური რესურსი, მათ შორის კონტაქტები და სინქრონული ურთიერთობა სხვადასხვა სახელმწიფოებთან სჭირდება და ეს იმის ფონზე, რომ სახელმწიფო თავისი ფინანსებით ლამის ყველა მიმართულებით შედის, საკუთარი PR-ის 50 მილიონის დაფინანსებიდან დაწყებული, დასრულებული ყველა ტიპის მომღერლის ჩვენ ხარჯზე ჩამოყვანით. თავარი მიმართულება კი, რამაც ქვეყანას მნიშვნელოვანი პირდაპირი თუ არაპირდაპირი შემოსავლები უნდა გაუზარდოს, აბსოლუტურ სტაგნაციაშია. კი ბატონო, გააგრძელეთ ბატონებო პერსპექტივო პროექტების დაფინანსება და თან ჯიუტად ამტკიცეთ, რომ სახელმწიფო კარგი მენეჯერია და ამტორია ღია კარი. ან მივხედოთ მთავარს, რაც თანხმედრაშია ქვეყნის გეოპოლიტიკურ მდებარეობასთან, მისი არსებული თუ პოტენციური დერეფნების გამოყენებასთან. ამასობაში კი ამის პარალელურად არ ცხრება ვნებები ბათუმის პორტში, იქ მეოთხე დღეა 8 თანამშრომელი შიმშილობს და მიუხედავად იმისა, რომ სამშაბათს ბათუმის საზღვაო ნავსადგურის დირექტორმა პორტში რეორგანიზაციის შეწყვეტის პირობა დადო, პროტესტი მაინც აწყდება. მოშიმშილეები აქციის შეწყვეტას არაპირებენ და მათ უკვე ერთადერთი მოთხოვნა აქვთ, რომ გადადგეს ბათუმის საზღვაო ნავსადგურის დირექტორი დანიარ მუჰამედ რაჰიმი. მე ცოტა ქრონოლოგიას შეგახსენებთ. 3 აპრილს ღამით ბათუმის პორტის ადმინისტრაციამ კრიმინალური პოლიცია გამოიძახა იმ მოტივით, რომ მუშები პორტიდან გემის გასვლას უშლიდნენ ხელს, გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული 222 პრიმა მუხლის პირველი ნაწილი დაიწყო, რაც სატრანსპორტო კომუნიკაციების ბლოკირებას გულისხმობს და ისჯება გამასწორებელი სამუშაოებით ვადით 2 წლამდე, ან თავისუფლების აღკვეთის ვადით 2-დან 4 წლამდე. ბათუმის საზღვაო ნავსადგურმა ასევე გუშინ სპეციალური განცხადებაც გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ ნავსადგურის ადმინისტრაციამ საპროტესტო აქციაში მონაწილე პირებს მედიაციის პროცედურის ფარგლებში იმავე დღეს შესთავაზა მოლაპარაკებების დაწყება და ნავსადგურის პროკავშირთან ერთად წამოჭრილი საკითხების განხილვა, მოთხოვნებთან დაკავშირებით კი მათივე განცხადებებით გაცემულია მომწურავი პასუხები. ნავსადგურის ადმინისტრაცია ასევე აცხადებს, რომ მისი ამოცანა საწარმოში იყოს მშვიდი სამუშაო და გარემო და კრიზისული ვითარების გადალახვაზე ორიენტირებული შესაბამისად გარემოც. ამიტომ ადმინისტრაცია კოლექტივის წევრებთან და პროფკავშირთან მიდის ყველა შესაძლო დათმობასა თუ ანგარიშის გაწევაზე, მიუხედავად არასახარბიელო ფინანსურ-ეკონომიკური მდგომარეობისა. კერძოდ შეჩერებულია თანამშრომელთა აწუყვა გათავისუფლების პროცესი, შეჩერებულია საწარმოს საქმიანობის ცალკეული არაპროფილური სახეობების ეგრეთ წოდებულ აუთსორსინგში გადაცემის პროცესი, ასევე დღესასწაულთან დაკავშირებით გაიცა ერთჯერადი ფინანსური დახმარებაც. ნავსადგურის ადმინისტრაცია აცხადებს, რომ ეს ზომები არის მაქსიმუმი რისი გაკეთებაც საწარმოს დამატებით შეუძლია დასაქმებულებთან მიმართებაში. ჩვენ უნდა გავარკვიოთ რა ხდება ადგილზე, უნდა გავარკვიოთ მეტი და ამაში დაგვეხმარება ამირან მიქელაძე, იგი მეზღვაურთა პროფკავშირის თავმჯდომარე გახლავთ. დილა მშვიდობის ბატონ ამირან, მე მიხარია რომ ხართ მათთან ერთად და მადლობელი ვარ რომ გამონახეთ დრო. დილა უთენია რომ გითხრათ რა მდგომარეობაა ბათუმის პორტში, ამჟამად რა სტატუსი აქვს და როგორ გრძელდება აქცია და რა მოთხოვნები დარჩათ ადამიანებს, ვინც შიმშილობას აგრძელებენ. დილა მშვიდობისა მოგესალმებით. მე მინდა სტაგი კონკრეტულად რომ მე ვარ ბათუმის საზღვაო ნავსადგურის პროფკავშირის თავმჯდომარე. გაერთიანებული საზღვაო ტრანსპორტის საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის საერთიანობის თავმჯდომარე. მადლობა ბატონ ამირან, ბოდიში გიხდით ჩვენ უზუსტობისთვის. არა შევს. ბატონო ძალიან ისეთი სიტუაცია იყო დაზაფხული, რომ ამ შემცირებასთან დაკავშირებით აუთსორსინგთან ან აუთსორსინგში გადაცემას უნდა სხვადასხვა სამსახურებისა ნავსადგურში. ამან გამოიწვია აღშფოთება ხალხისა. ეგ თემა მოიხსნა ბატონ ამირან თუ დარჩა თემა? ამჟამად როგორც დირექტორმა განაცხადა მოიხსნა, მაგრამ ეს თემა არ არის დღევანდელი წამოჭრილი, ეს არის შიგა სამუშაო პროცესი, რომელიც რომ ფაქტიურად მალულად მიმდინარეობდა
ხალხმა არ იცოდა რომ დიახ შეიძლება მოხდარიყო როდესაც აი ჯვარის დონეზე რომ გამოვიდა აქტიურად და შემდეგ თხოვე დირექტორს რომ შეხვედრა მოეწყო ხალხთან და იმ შეხვედრაზე განაცხადა რომ ვაპირებ რეორგანიზაციას ვაპირებ აუთსორსინგში გადაცემას ამან გამოიწვია ხალხის აღელვა და ეს ფაქტურად მოხდა საერთოდ აი დაუგეგმავად ხალხი აღელდა ამით რომ სამუშაო ადგილებს გარქავდა თქვენ ძალიან კარგად იცით ნავთობ ტერმინალის სიტუაციას რა ხდებოდა იქ ფაქტურად 60 ადამიანი გაუშვეს პენსიონერები რა მაინტერესებს ამჟამად რაც გუშინ ბატონო ამირან მოვისმინე არის საუბარი აი იმ სამღონისძიებაზე რაც ვიდრე თქვენთან საუბარს დავიწყებდი რაც გადადგა თავის მხრივ ნაბიჯი ადმინისტრაციამ გულისხმობ პორტის ადმინისტრაციამ თუმცა თქვენ როგორც პორტის პროფკავშირების თავმჯდომარე მიდასტურებთ თუ არა იმას რომ პორტი შეუფერხებლად მუშაობს მაგრამ მოშიმშილეები დარჩნენ ზუსტად იგივე შემადგენლობით და ისინი აგრძელებენ შიმშილობას ერთადერთი მოთხოვნით რომ გადადგეს პორტის არსებული დირექტორი ბატონო მე ზუსტად მაგი მინდოდა მეთქვა რომ ჩვენი პირველი მოთხოვნა ფაქტიურად იყო იმ დღიდანვე დირექტორის გადადგომა რადგანაც არ მოგვისმინა ეს შეიძლებოდა საერთოდ გაუხმაურებლად საერთოდ აღელვების გარეშე ხალხის აღელვების გარეშე მომხდარიყო ამ ხალხთან მწყნარად და საქმიანად რასაკვირველია მაგრამ ეს რადგანაც არ მოხდა მაშინ ამღელვობა ამან გამოიწვია და დირექციამ რაც გამოაცხადა არ ვიცი ახლა კი ვიცით რომ დათმობებზე წამოვიდნენ მაგრამ ძალიან გვიან წამოვიდნენ დათმობები თქვენ წარმოიდგინეთ რომ არ ელოდნენ ალბათ ამ ხელა რეაქციას ამ დაგვიანებიდან გამომდინარე ბატონო ამირან თქვენ ყოველდღიური და ყოველწუთიერი კონტაქტი გაქვთ პორტის თანამშრომლებთან რა პერსპექტივა აქვს ამას ყველაფერს რამდენად უყურებთ პერსპექტიულად რომ მოგვარდეს ეს თემა გასაგებია პორტი ამუშავდა და შეუფერხებლად მუშაობს ამაზე ჩვენ უსმინეთ გუშინ თავად მოშიმშილეებით საუბრობდნენ მაგრამ მეორე თემა მაინტერესებს რომ ისინი აგრძელებენ შიმშილობას მათ შორის ამ დღესასწაულზე და ფაქტია რომ დღეს დარჩა ერთადერთი მოთხოვნა და ეს არის პორტის დირექტორის გადადგომა ასეა კი ბატონო გუშინ ფაქტიურად ჩაერთო მედიატორის როლი შეასრულა ჯანმრთელობის მინისტრმა ბატონი ზაალი იყო ამ შეხვედრა შედგა აი მოშიმშილეებს ჩვენსა და ადმინისტრაციაში ახალ ჩამოგზავნა გაერთიანების დირექტორი ბატონი მურადი და ჩვენ იქ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ სამუშაო პროცესი აღდგა კი ბატონო შემდგომ ამისა ჩვენ ფაქტობრივად ვაგრძელებთ იმ მოთხოვნას რა მოთხოვნაც ვინ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება დღევანდელ დირექტორთან დაკავშირებით ეს ის კომისია რომელიც უნდა ჩამო მაგას მინდა ვთქვა რომ დღეს ჩამოგზავნდებიან ალბათ კომპეტენტური პირები რომლებიც ამ საკითხს ალბათ ასე თუ ისე მოგვარებენ არ ვიცით ამ დღეს ხვალ ჩვენ გვეცოდინება ხო ბატონო ამირან უკვე რასაკვირველია კარგი მადლობა დიდი ამირან მიქელაძეს ჩართვისთვის დილა ადრიან იგი ბათუმის სპორტის პროფკავშირების თავმჯდომარეა ასევე გაერთიანებული საზღვაო სატრანსპორტო პროფკავშირების თავმჯდომარე გახლავთ ბევრი საინტერესო სტუმარი და თემა გვაქვს დღეს კიდევ საქმიანი დილისთვის და როგორც აგერ პროფკავშირების წარმომადგენელმა დაგვიდასტურა ინფორმაცია ალბათ ბათუმის სპორტის მესვეურების განას გვექნება დღის განმავლობაში თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს აზახური სახელმწიფო კომპანია რომლის მფლობელობაშიც არის ბათუმის სპორტი. კარგი, ნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის ანონსი კიდევ ბევრი სტუმარი და თემა გვექს. 5 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ მიშა კორძახია, გიორგი გოგეშვილი, ნინი ლონგურაშვილი და ემილ ავდალიანი. ზაზა აბაშიძის სტუმრები მიხეილ ჭელიძე და ზურაბ ჯაფარიძე. ლიკა ქარდავა მასპინძლობს ირაკლი კილაურიძეს და გიორგი დარჩიას. დილა საქმიანია TV პირველზე.
დასაქმების თემას უბრუნდებით და კვლევებს რომელზეც ამ თემას მიეწყო, ამ თემას მე მარტო ვერ გავშლი, უკვე ანა ლაპიაშვილი შემომეხიდება ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული კვლევების თანახმად 96,000-ზე მეტი გამოკითხული საწარმოდან თითქმის 10,000-მდე საწარმოს გამოკითხვის მომენტში გაგიკვირდებათ 17,600-მდე უცხო ქვეყნის მოქალაქე ყავდა დასაქმებული. უცხო ქვეყნის მოქალაქეები ძირითადად არიან დასაქმებულნი ისეთ ეკონომიკურ სექტორში, როგორც არის მშენებლობა. აქ 5,500 კაცზე მეტი არის დასაქმებული, აი ეგრეთ ხედავთ გრაფიკაზე. და მთლიანი დასაქმების 31,6% შეადგენს. საბითუმო და საცალო ვაჭრობა 4,757 ადამიანი, ტრანსპორტირება და დასაწყობება 13,866, ადმინისტრაციული და დამხმარე მომსახურებები 1,260, ეს დაახლოებით 7%-ია და ტურიზმში არის 1,231 ადამიანამდე დასაქმებული. ანა, რა სიტყვი, რამდენად არის, ასე ვთქვათ, სწორად გადანაწილებული სფეროების მიხედვით ეს უცხო ქვეყნის მოქალაქეები საქართველოში დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. შენს ჩამონათვალში გრაფიკზეც ადვილად ჩანდა ვიზუალურად, რამხელა არის განსხვავება. სამაგიეროდ მეტნაკლებად თანაბარი რაოდენობის უცხო ქვეყნის მოქალაქეა დასაქმებული პროფესიულ, სამეცნიერო და ტექნიკურ საქმიანობებში და დამამუშავებელი მრეწველობის დასაქმების დარგებში. საკმაოდ მოკრძალებული წილი მოდის ჯანდაცვაზე და სოციალური მომსახურების საქმიანობაზე, დაახლოებით 2,7%-ია წილობრივად. ხელოვნებაზე, გართობაზე და დასვენების სფეროზე ასევე 2%-იანი მაჩვენებელია 350 დასაქმებული ჯამში და სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობაში 1,1%, რაც კონკრეტულ რიცხვებში 189 ადამიანს უტოლდება. რომ დავუბრუნდეთ ეკონომიკის სამინისტროს კვლევას 2017 წლის 1 სექტემბერს გასული, ანუ გარდაგასული, უბრალოდ 2016 წლის 1 სექტემბერთან შედარებით, სულ უცხო ქვეყნის მოქალაქეთა დასაქმებულთა საერთო რაოდენობა არის დაახლოებით 17%-ით გაზრდილი და აი 17,330 კაცი შეადგინა, რაც მთლიანი დასაქმების 2,2%-ია. დასაქმებულები უცხო ქვეყნის მოქალაქეების თითქმის ნახევარი, ანუ 8,379, ძირითადად დირექტორებსა და მთავარი ხელმძღვანელი პირების პროფესიულ ჯგუფებზე მოდის. ეს აქ 3,6%-იანია წინა წელთან. ეს განპირობებულია იმითი, რომ უცხოელების დასაქმების ძირითად მიზეზად სახელდება საწარმოს ყავს უცხოელი დამფუძნებელი მენეჯმენტი 65%-ია ჩემობატონო და საწარმო წარმოადგენს უცხო ქვეყნის საწარმოს ფილიალს. ეს ძალიან მაღალი არის მოთხოვნა ფიზიკის, მათემატიკის და საინჟინრო მეცნიერებების სპეციალისტ პროფესიონალებზე. ეს მარტივი გასაგები არის. ამ პროფესიულ ჯგუფს მიკუთვნილი 1,007 უცხო ქვეყნის მოქალაქეა საქართველოში დასაქმებული, რაც უცხო ქვეყნის მოქალაქეების მთლიანი დასაქმების თითქმის 10% შეადგენს და წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით არც მეტი და არც ნაკლები 160%-ით არის გაზრდილი. მოპოვებასა და მშენებლობაზე დასაქმებულ მუშებზე მოდის დაახლოებით 8,2%-ით ზრდის მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით. მრეწველობისა და მშენებლობის ტრანსპორტის მუშებზე 1,190 დასაქმებული, ეს დაახლოებით 7%-ია წილობრივად. ინდივიდუალური მომსახურებისა და დაცვის სამსახურის მუშაკებზე კი 5%-იანი წილია, წინა წლის მაჩვენებელს კი 4-ჯერ აღემატება. ფიზიკური და ტექნიკური მეცნიერების სპეციალისტებზე მოდის 760 დასაქმებული ადამიანი, ეს 29%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საწარმოო და საექსპლუატაციო განყოფილებების მენეჯერებზე საბითუმო და საცალო ვაჭრობაში კი 542 დასაქმებული, წილობრივად აქაც პროცენტში რომ დავითვალოთ, გამოდის რომ 3,1% შეადგენენ ამ კატეგორიის დასაქმებულები. ხო, საქართველოში მცხოვრებ უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის საკმაოდ საინტერესო გზავნილი იყო გუშინ პრემიერ-მინისტრის განცხადება. რამდენიმე კვირის წინ მანკო ბახტაძის მიერ დაანონსებული 5 რეფორმის გარდა გიორგი კვირიკაშვილმა კიდევ 3 ინიციატივა წარადგინა. რეფორმის პირველი პუნქტი მეწარმეების ბიუროკრატიისგან გათავისუფლებას გვპირდება. ნაცვლად 5 საგადასახადო დოკუმენტისა, რომელიც დღეს გება მეწარმის მიერ, იქნება ერთი გაერთიანებული საგადასახადო დოკუმენტი. ამით ჩვენს მეწარმეებს მოეხსნებათ უზარმაზარი ბიუროკრატიული ტვირთი, რომ დოკუმენტ ბრუნვაში, ესე იგი მათ არ დახარჯონ იმდენი რესურსი, რამდენსაც ისინი დღეს ხარჯავენ. შემდეგი თემა, რაზეც გიორგი კვირიკაშვილმა ისაუბრა, აღმოჩნდა, რომ
იმ განცდისგან არის ნაკარნახევი, რომელიც სასტუმროებისა თუ ახალი სავაჭრო ობიექტების გახსნისას მთავრობის წევრებს უჩნდებათ. როცა რეგიონებში ახალი სასტუმროების გახსნისას ადვილად შესამჩნევია, რომ ადგილობრივი პროდუქციის ნაცვლად ისინი თბილისიდან თუ სხვადასხვა რეგიონალური ცენტრებიდან ჩატანილი პროდუქციით მარაგდებიან. მთავრობის გადაწყვეტილებით ამისთვის უпростоრად იმისთვის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის მიერ წარმოებული კვების პროდუქტების გასაღება წახალისდეს, მარტივდება შესაბამისი საგადასახადო პროცედურები. მაქსიმალურად ვამარტივებთ როგორც საგადასახადო კუთხით, ასევე პროცედურული კუთხით პროდუქციის შესყიდვას ადგილობრივი მეწარმეებისგან, სოფელში მცხოვრები ადამიანებისგან და მცირე ფერმებისგან. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა ჩემი აზრით. ფინანსთა მინისტრმა მადლობა პრემიერისგან ამ ინიციატივის გამო დაიმსახურა, რომელიც კვირიკაშვილის თქმით საუკეთესო ევროპული პრაქტიკის მაგალითია. გიორგი კვირიკაშვილის თქმით მესამე ინიციატივა საქართველოს რეგიონალურ ფინანსურ ცენტრად გადაქცევას ისახავს მიზნად. ეს ინიციატივა გულისხმობს არარეზიდენტი პირების მიერ საქართველოში კომპანიების ონლაინ რეგისტრაციას. ეს ინიციატივა საშუალებას მისცემს უცხოელ ინვესტორებს ონლაინ რეჟიმში დაარეგისტრირონ კომპანიები ჩვენს ქვეყანაში, გახსნან ანგარიშები ჩვენს საბანკო სისტემაში, მათ ასევე ონლაინ რეჟიმში შეეძლებათ ჩვენს ქვეყანაში კომპანიის მართვა ფიზიკურად მათი ყოფნის გარეშე. პრემიერი დარწმუნებულია და იდეაში გასაგებიც არის რატომაც, რომ ეს ინიციატივა ქვეყნისთვის ახალი შემოსავლის წყარო შეიძლება გახდეს და საქართველოს მისცემს საშუალებას მისი პირველად სხვანაირი პოზიციონირება მოხდეს, როგორც საერთაშორისო ფინანსური ცენტრის არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მის მიღმაც. გიორგი, მამუკა ბახტაძე მოგვიანებით კიდევ უფრო დეტალურად განმარტა ამ სიახლეების ძალაში შესვლის შემდეგ რა ეფექტს ელოდება მთავრობა, პრესკონფერენციის თვალისდევნება და მოსმენად ჩვენი Facebook სტრიმის მიმდევრებს სრულად შეეძლოთ. ფინანსთა მინისტრს საქმის კურსშიც უმასპინძლებთ და პრინციპში ყველა კითხვაზე ამ ეტაპზე არსებულ კითხვებზე პასუხები მივიღეთ. გარდა ერთისა, რა იქნება ის მასშტაბური და ისტორიული რეფორმა, რომელსაც ფინანსთა მინისტრი აანონსებს, თუმცა ამას ჯერ არავის უზიარებს. მოკლედ, ამბები ბახტაძის უწყების სიახლეებზე სიახლეებში საოცრად შეგხვდება. იქამდე დღეს რა მოგუწევთ ბექა ბაციკაძემ და დათო ჯავახონიამ BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად საქმის კურსის 3 საათიანი გამოშვებისთვის მოდით მათ ანონსსაც გადავხედოთ. შეწყვეტილი ხელშეკრულება სერვისი ერთან და 20 დღით შეჩერებული შიდა ფრენები. რავალდებულებები ვერ შეასრულა ავიაკომპანიამ. დეტალები სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტში. საჰაერო ფრენებთან დაკავშირებული ტექნიკური მომსახურება დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლდება. მორიგი საგადასახადო ინიციატივის განმარტებებით ფინანსთა სამინისტრო საქმის კურსში. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსის განტევე პირველზე. ამის პარალელურად ქართული ლუდის კომპანია საფონდო ბიჟაზე პირველ ეტაპზე 20 მილიონი ლარის ბონდების გამოშვებას გეგმავს, როგორც კომპანიის გენერალურმა დირექტორმა კახა კოტეკაძემ BMG-სგან უცხადა ფასიანი ქაღალდების ბაზარზე დაახლოებით ფასიანი ქაღალდები შესაბამისად ბაზარზე დაახლოებით 3 თვეში განთავსდება და საჯარო ობლიგაცია კომპანიისთვის ამ შემთხვევაში პირველი პრეცედენტიც არის. ამ რესურსების ათვისებას შევძლებთ ასევე წლის ბოლომდე. განხორციელდება ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი, რაც გვაქვს დაგეგმილი და საბოლოო ჯამში ისევ ეს ყველა პროექტი ემსახურება იმას, რომ საქართველოში შეიქმნას ახალი ბიზნესები, ახალი იდეები დაფინანსდეს. უნისონის ვასილ ახრახაძეს კი მიაჩნია, რომ სადაზღვევო სექტორის ნაწილს საკუთარი რეგულატორის დაფინანსება ძვირი უჯდება. ჩვენ დავაჯამებთ და ესტონური მოდელის არ გავრცელების შემთხვევაში მოგების გადასახადი, რომელიც არის მინიმუმ 15%-ის ოდენობით, თუნდაც რეინვესტირების შემთხვევაში და ამას დაემატება კიდე დაზღვევის ზეგამხილვის სამსახურის მოსაკრეფელი 1%, ჩვენ ჯამში 55%-ზე და მეტზე გავდივართ, რაც აბსოლუტურად არ ამიმზიდელს ხდენს უკვე სადაზღვევო ინდუსტრიას. 1 მაისიდან კი ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვა უხდება და GIG-ის დირექტორის მრჩეველი წარსულში ჩვენი მედია კოლეგა ლევან მეფხაძეს მიაჩნია, რომ მიზანი ლიბერალური ბაზრის ჩამოყალიბება უნდა იყოს, თუმცა გარდამავალი ეტაპი სიხისტით არ უნდა გამოირჩეოდეს.
ყველაზე რთული ნებისმიერ რეფორმის დროს. მე მაინც მგონია ეს არის გარდამავალი ეტაპი, როდესაც ბაზრის მოთამაშეებმა უნდა ისწავლონ, ჩვენ უნდა კარგად შევაფასოთ აი ეს შემამსუბუქებელი რაღაცა ასე ვთქვათ სტრატეგია შევიმუშაოთ იმისათვის რომ ბაზარზე ახალი თავისუფალი ასე ვთქვათ ვაჭრობის რეჟიმში ბაზრის გადაყვანას ნაკლები ასე ვთქვათ ზიანი მოხვდეს ბაზრის მოთამაშეებისთვის. აი ჰიბრიდებს კი მერია, ანუ ჰიბრიდულ ავტომობილებს დედაქალაქის მერია Hyundai ავტო საქართველოსგან შეიძენს ელექტრონულ ტენდერში კომპანიამ მუნიციპალიტეტს კონკურენტ Toyota ცენტრ თეგეტაზე 152,000 ლარით უკეთესი ფასი შესთავაზა და შესყიდვის ღირებულებად 1,578,000 ლარი დააფიქსირა. ამჟამად კომპანიას რამდენიმე დოკუმენტის დასაზუსტებლად ვადა აქვს მიცემული და შემდგომ ალბათ უკვე დაიწყებენ კონტრაქტის პირობების შესრულებას. მოკლედ, მე მეყოფა ეს ამბები და კოლაჟები და დროა გადავიდეთ აწუყვი ანალაპიაშვილის ამბების კოლაჟზე. ამასობაში კი მეწარმეთა ფერმერთა რისკების შემცირების მიზნით აგროდაზღვევის პროექტში ცვლილებები შედის. სახელმწიფოს ვარის მიუხედავად, ჯემფესტ 2018-ის ორგანიზატორები გეგმას არ ცვლიან. Bitfury Group-ის შვილობილმა კრიპტოვალუტების მაინინგის კომპანიამ Hat8-მ კანადის საფონდო ბირჟაზე აქციები განათავსა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის გრანტით ფრანგული კომპანია Sistra თბილისში მერიას ავტობუსების ქსელის რესტრუქტურიზაციის დეტალურ გეგმას მოუმზადებს. Sistra კვლევებზე დაყრდნობით მრავალკომპონენტიან ვადაში გაწერილ პროგრამას შეიმუშავებს, რომელიც დედაქალაქისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების ერთ-ერთი მთავარი დოკუმენტი იქნება. კომპანიამ მერიას დოკუმენტი ხელშეკრულების გაფორმებიდან 15 თვეში უნდა შესთავაზოს. აი პროგრამის შედგენამდე კი კომპანია ავტობუსების ქსელის რესტრუქტურიზაციაზე იმუშავებს, რაც ავტობუსების და მიკროავტობუსების მარშრუტების შესწავლასა და ხელახალ დაგეგმვას ითვალისწინებს ჩემო ბატონო. აღნიშნულ პროცესში ასევე გათვალისწინებული იქნება მეტროპოლიტენის მუშაობის სპეციფიკა. Sistra მერიას თითეული მარშრუტი, რუკების მარშრუტებზე მოძრავი ავტობუსების რაოდენობის გაჩერებების განრიგის, გადაჯდომის არეალების, ფეხით სავალი მანძილებისა და სხვა მნიშვნელოვანი ასპექტების გათვალისწინებით უნდა წარუდგინოს. ეს ღონისძიებაც პირდაპირ ეთერში იყო გუშინ BMG სტრიმის საშუალებით და იმედია გქონდათ ბედნიერება დამტკბარიყავით. ჩვენი მოვიგი პირდაპირ ეთერით. ანა. რამე ინფორმაცია გამორჩა და შესაბამისად არ იყო ამ დროისათვის აქტიური სოციალურ ქსელებში დავაბატებ, რომ ამავდროულად Sistra თბილისს გადასცემს სატრანსპორტო მოდელსაც, იმ სპეციალიზებულ პროგრამას, რომელიც ქალაქის სატრანსპორტო ქსელის შედგენისას გამოიყენება. ის ქუჩათა ქსელს და მგზავრთა გადაყვანასთან დაკავშირებული მონაცემების გათვალისწინებით ტრანსპორტის მოძრაობის მოდელირებასაც ახდენს. ამავდროულად, როგორც ამბობენ, ეფექტურია ახალი მშენებლობების დაგეგმვისას, სატრანსპორტო ნაკადების გამტარუნარიანობისა და საზოგადოებრივი ტრანსპორტით ქალაქის უბნების მომსახურების შესამუშავებლად. მოკლედ, თბილისის 101 მარშრუტია დაახლოებით დღეს 520 ავტობუსი ემსახურება, რაც არასაკმარისია და ამაზე ბევრჯერაც გვისაუბრია. თბილისის მერიას უახლოესი 4 წლის განმავლობაში კი 700 ახალი ავტობუსის შეძენა აქვს დაანონსებული. პროექტის საერთო ღირებულება ამ დროისათვის 800,000 ევროს შეადგენს, საიდანაც 500,000 ევროკავშირის გრანტია, ხოლო 300,000 თავად მერიის დაფინანსება. ამ საკითხებთან დაკავშირებით კიდევ ბევრს და ძალიან საინტერესო ამბებს გაგიზიარებთ საქმიანი დილის ეთერში და არა მხოლოდ აუცილებლად უნდა გაეცნოთ BMG-ის სიახლეებსაც. აი თავად ჩვენი ვებგვერდის გუნდის წევრების მხრივ მომზადებული ბიზნეს ამბები კი რამდენიმე წამში იქნება საქმიანი დილის ეთერში. მეწარმეთა ფერმერთა რისკების შემცირების მიზნით აგროდაზღვევის პროექტში ცვლილებები შედის. პროექტს სახელმწიფო უკვე მეხუთე წელია ახორციელებს, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან მოსავლის დაზღვევას სეტყვისაგან, წყალდიდობისაგან, ქარიშხლისაგან და საშემოდგომო ყინვისაგან ყველა კულტურაზე 70%-ით, ხოლო ბაზზე 50%-ით ითვალისწინებს. აგროდაზღვევის პროექტით 2014-17 წლებში დაზღვეული ფართობი 60,000-მდე ჰექტარს შეადგენს და ჯამში დაზღვეულია 500 მილიონამდე ლარის მოსავალი. წელს ბიუჯეტიდან პროექტის დასაფინანსებლად 9 მილიონი ლარია გათვალისწინებული. აგროდაზღვევის პროექტით 2014-17 წლებში დაზღვეული ფართობი 60,000-მდე ჰექტარს შეადგენდა და ჯამში დაზღვეულია 500 მილიონამდე ლარის მოსავალი. წელს ბიუჯეტიდან
პროექტის დასაფინანსებლად 9 მილიონი ლარია გათვალისწინებული. წლიდან წლამდე პროექტი საერთაშორისო სტანდარტის გათვალისწინებით იხვეწება, მნიშვნელოვანი ზრდაა პროგრამაში ფერმერთა ჩართულობის მხრივ და წინა წლებისგან განსხვავებით პროგრამით ისარგებლებს ფერმერი, რომელსაც მიწის ნაკვეთი დარეგისტრირებული აქვს. სახელმწიფოს უარის მიუხედავად ჯემფესტ 2018-ის ორგანიზატორები ამბობენ, რომ გეგმას არ ცვლიან. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მთავრობას გაურკვეველი მიზეზით არ სურს მოგვაქირავოს სახელმწიფო ბალანსი არსებული მიწა, ჩვენ ფესტივალს ჩავატარებთ კერძო მიწაზე. ჯემფესტ 2018-ში 9 აგვისტოს ანაკლიაში გაიხსნება საზეიმოდ და 12-ში ასევე საზეიმოდ დაიხურება. იმის მიუხედავად, რომ ეს კონკრეტულ ჩინოვნიკებს ესიამოვნებათ თუ არა, ჩვენ ამას გავაკეთებთ. საკმაოდ ბევრი ცივი წყალი არის ენგურში და შეგვიძლია გავუმასპინძლოთ დაპოსტეს ჯემფესტის ორგანიზატორებმა საკუთარ Facebook-ის გვერდზე. წლამდე საქართველოს სასტუმროების ბაზარს 6700-ზე მეტი ნომერი შეემატება, ასეთია Colliers International Georgia's ახალი კვლევის შედეგი, რომელიც კომპანიამ სააგენტოს აწარმოეს საქართველოს დაკვეთით მოამზადა. ბაზრის ანალიზმა კი აჩვენა, რომ სასტუმროების ბაზარზე ყველაზე დიდი მიწოდებით კვლავ თბილისი და ბათუმი გამოირჩევა. რაც შეეხება საცხოვრებელ უძრავ ქონებას, თბილისში რეკორდული რაოდენობის ტრანზაქცია დაფიქსირებული დაახლოებით 28000 ერთეული. აღსანიშნავია, რომ 2017 წელს დასრულდა 200-მდე სამშენებლო პროექტი. წლის ბოლოს მდგომარეობით თბილისში 525 მიმდინარე დეველოპერული პროექტია, რომელიც ჯამში 33000 ბინას მოიცავს. ახლა დაშენებულ პროექტებში საშუალო ფასი 1 კვადრატულ მეტრზე $663, ხოლო ძველი ბინების შემთხვევაში 1 კვადრატულის ფასი $612 უტოლდება. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის დელეგაცია ნახშირის წარმოების ჩინური გიგანტის შანხი Cooking Coal Group-ის მოწვევით ჩინეთში იმყოფებოდა, სადაც მასპინძლების ორგანიზებით შეხვედრები გაიმართა SCCG-ს შვილობილ კომპანიაში, რომელიც თავის მხრივ ნახშირის ინდუსტრიის სრულ ციკლს მოიცავს. ინდუსტრიული ჯგუფის წარმომადგენლები ესტუმრენ ასევე შახტას პანგპატას, სადაც 5 მილიონ ტონამდე ნახშირი მოიპოვება ყოველწლიურად. კომპანიის წევრები გაექცნენ ოქსის ნახშირის ფენის მეთანისა და შახტის მეთანის წარმოების ტექნოლოგიებსაც, ასევე სტუმრობდნენ ავტომექანიკურ ქარხანას, სადაც ნახშირის მოპოვების მექანიზირებული დანადგარების წარმოება შეკვეთა მიმდინარეობს. ელიავას ბაზრობაზე მომხდარი ხანძრის შედეგად დაზარალებულ 8 მეწარმეს, რომელთაც GPA-ში დაზღვეული ჰქონდათ მარაგები და ქონება, ჯამში 600,000 ლარამდე ზარალი აუნაზღაუდათ. კომპანიის ცნობით, მიუხედავად იმისა, რომ ამ დროისთვის ჯერ კიდევ არ არის დასრულებული საგამოძიებო სამუშაოები, მაინც მოხერხდა დაზარალებულ მეწარმეთა დაკმაყოფილება. ანაზღაურება მიიღეს იმ მეწარმეებმაც, რომლებიც ჩართულები იყვნენ GPA-ის მცირე და საშუალო ბიზნესის დაზღვევის პროგრამაში. ინფორმაციისათვის, მცირე და საშუალო ბიზნესის პროგრამა სოციალური პროექტი გახლავთ, რომელიც GPI Holding-მა 2017 წელს ბავშვთა სამყაროში გაჩენილი ხანძრის შემდეგ შეიმუშავა და ის ორიენტირებულია მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე. ბიტფური ჯგუფის შვილობილმა კრიპტოვალუტების მაინინგის კომპანიამ Hadram კანადის საფონდო ბირჟაზე აქციები განათავსა. კომპანიამ TX's Venture Exchange-ზე ვაჭრობა მარტში დაიწყო და პირველი ტრანზაქცია უკვე დაასრულა კიდეც. მხარეებმა თანხმობა 22 თებერვალს მიიღეს. ამ დროისთვის კომპანიას ჯამში 82,380,000 საერთო აქცია ჰქონდა გამოშვებული და 1,374,000 აქციის შეზღუდვის გარანტიას ფლობდა. აქციების 43.17% ბიტფურის მფლობელობაშია. Hadram კი ბიტფურის ჯგუფმა თან თანამშრომლობა გასულ წელს დაიწყო. ბიტფური ჯგუფი არის ბლოკჩეინ ტექნოლოგიების წამყვანი სრული მომსახურების კომპანია და ინფრასტრუქტურის ერთ-ერთი უმსხვილესი კერძო პროვაიდერი ბლოკჩეინის ეკოსისტემაში. ვინაცვლებთ უკვე გიორგისთან, რომელიც სავალუტო მიმოხილვას გაგაცნობს.
გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან მიმართებაში კიდევ გამყარდა. 2 ლარი და 39 თეთრი არის და ლარი დოლარის წყვილი. რეალურად გარეთ 38-37-ად შეხვდებით. გაიაფთა ევრო 2 ლარი და 93 თეთრი ღირს. ლარის პოზიციები აქაც ძალიან მოძლიერებულია. 60 თეთრად შეიძენთ თურქულ ლირას, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი თეთრით კიდევ გაუფარსურდა თურქული ლირა და შესაბამისად არის გამყარებული ლარი, გამოხატული თეთრებში. ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარი და 35 თეთრი გახლავთ. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე გუშინ 40 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების ერთწლიანი ბადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით აუქციონში მონაწილეობა 6 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნამ 91.9 მილიონი ლარი შეადგინა. მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 7.2%, მაქსიმალური კი 7.3% გახდა, ხოლო საშუალო შეწონილი 7.29%-ზე დაბალანსდა და განისაზღვრა. ასევე ეროვნულმა ბანკმა გუშინ 20 მილიონი დოლარი შეისყიდა და ამ ოპერაციების კომენტირებისას კობა გვენეტაძე ისიც აღნიშნა, რომ ეროვნული ბანკის რეზერვები არ არის ადეკვატური და საჭიროა მათი ზრდა. საქართველოში მოქმედებს ცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი. ეს ნიშნავს, რომ არ არსებობს რაიმე კონკრეტული ნიშნული ეროვნული ვალუტის, რომელზეც არის სწორება. ამავე დროს ეს რეჟიმი არ გამორიცხავს ინტერვენციებს ბაზარზე და მაშინ, როდესაც შესაძლებელი არის, რომ ინტერვენცია გაკეთდეს ისე, რომ გაცვლითი კურსის მიმართულება არ შეიცვალოს, ეროვნული ბანკი აუცილებლად ასეთ ინტერვენციებს გააკეთებს. ეს არის ყველაზე კარგი საშუალება იმისათვის, რომ ეროვნული ბანკის საერთაშორისო სავალუტო რეზერვები შეივსოს. ჩვენი რეზერვების შევსებას კარგი ამინდი ჭირდება და განწყობაც. ამიტომ მოვისმინოთ ამინდის პროგნოზი. უჩაბათი დღისთვის მას ანა გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. წვიმა შეწყდა. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან გავრცელებული ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლენების მომატება. დასავლეთ საქართველოში უნალექოთ, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ რაიონებში ზოგან მცირე ნალექი იქნება ნისლთან ერთად. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 16 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 17, ქობულეთში 16, ფოთში 18 და ქუთაისში 21. ზუგდიდში 20 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ოზურგეთში ჰაერი 21 გრადუსამდე თბება, ონში 16 გრადუსი იქნება, გორში 17, ცხინვალში 16, მარნეულში 14 და რუსთავში ასევე 14. ახალციხეში 17 გრადუსს ელოდებიან, ბორჯომში 16, ბაკურიანში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 11 გრადუსი იქნება, ახალქალაქში კი 5. სტეფანწმინდაში მცირე თოვლჭყაპი კიდევ არის მოსალოდნელი და 5 გრადუსი იქნება აქაც დღის განმავლობაში. თელავში მცირე წვიმა ნავარაუდები და 14 გრადუსი, აი თბილის რაც შეეხება ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ დღეს უნალექოთ ჩაევლის უმეტესად დღე. იქროლებს მხოლოდ სუსტი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსი იქნება. მადლობა ანა, ჩვენ ხა გავალთ რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, მიხეილ კორძახია. იგი საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტია. ჩვენი საქმიანი მაყურებელი მას ძალიან კარგად იცნობს. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია წამოგვეწევა ნაღდგომებს 12 აპრილს. იგი შრომის უსაფრთხოების თემებს მიეძღვნება, შრომის უსაფრთხოება და ჯანმრთელობა. ეს თემით ვიქნებით წარმოდგენილი. და მოდი დანარჩენზე და უფრო ცვლად და თავად ბატონ მიხეილ კორძახია ისაუბრებს. დაგველოდეთ წინ საკმაოდ საინტერესო საუბარი და ეთერი გვაქვს. 12 აპრილს კონფერენცია შრომის უსაფრთხოება და ჯანმრთელობა ახალი რეალობა და გამოწვევები იგეგმება, რომლის ფარგლებში შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია და დამსაქმებელთა ასოციაცია დაინტერესებული მხარეების ჩართვას უზრუნველყოფენ მსჯელობაში, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტრო იქნება წარმოდგენილი, ეკონომიკის სამინისტრო, პროფკავშირები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ბიზნეს ომბუდსმენი და კონკრეტული ბიზნეს სუბიექტები, რომელზეც სამსჯელო თემა იდეაში ქვეყანაში არსებული ის გამოწვევები იქნება, რომელიც ახალი კანონპროექტის დამტკიცებას უახლოეს
მომავალში მოხვდება. შრომის უსაფრთხოების შესახებ ახალი კანონის მიხედვით უახლოეს 3 თვეში, თუ დარჩა კიდეც ეს 3 თვე, ბიზნეს სექტორის აქტიური ჩართულობით მისი აღსრულების უზრუნველსაყოფად უნდა შემუშავდეს ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ კანონქვემდებარე ნორმატიული აქტები, რისთვისაც ამ თემით დაინტერესებულ მხარეებს შორის მოლაპარაკებების პროცესი იწყება. იმისათვის რომ ამ პროცესებს ასოციაციაც მომზადებული შეხვდეს წინასწარი სამუშაოები მიმდინარეობს, სწორედ ამ პროცესის დასაწყისია კონფერენცია, რომელიც ნაღდგომებს წამოგვეწევა 12 აპრილს. დღეს ვრცლად ამ თემის შესახებ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი მიხეილ კორძახია ისაუბრებს, ის დავაანონსე და ჩვენთან ერთად არის მე მას მივესალმები დილა მშვიდობის. მოგვადგა კარს უკვე არა მხოლოდ დღესასწაულები, არამედ უკვე ის სულილებები, რამდენად დამსაქმებელთა ასოციაციაზე მიშა ჩვენგან კითხვის დასმა უადგილოა. თითქმის ყოველკვირა მთელი ამ თვეების განმავლობაში და მე მგონი რაც BMG არსებობს და მანამდეც ვიდრე თქვენ არსებობს, ვაშუქებთ ამ თემებს. ბიზნესი რამდენად ვთება იმ მნიშვნელობას, რომ მათი ჩართულობა იქ, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანია კანონქვემდებარე აქტები, რომ მე ღიჯი არ იტყან. ყველა ადგილას არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა თქვენ ყოჩახ რომ ყველა stakeholder-ის მონაწილეობით უყრით თავს. ამ კონფერენციაზე პირიქით თქვენ იმისთვის რომ აი ამ თემით ინტერესდებით ყოველთვის და მართლაც დღეს ვართ იმ მიჯნაზე ფაქტობრივად რასაც ახალი კანონი შემოვიდა ზონაში სულ რაღაც 2-3 თვეში უნდა მოხდეს მთლიანად ამ ახალი კანონის აღსრულების მექანიზმების შემუშავება და ზუსტად ამ აღსრულების მექანიზმების გამო ზუსტად არის საკმაოდ დიდი გამოხმაურება თავად ბიზნესის მხრიდან. ეს არის საკმაოდ ესეთი არაორდინარული სიტუაციაში მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია ელოდებოდა ბიზნეს სექტორი ამ განსაცვლილებებს, რა თქმა უნდა, აღარ დავიწყებ საუბარს იმაზე, რაც საკმაოდ ბევრი ასე ვთქვათ საკითხები და დისკუსიები იყო წინა პერიოდში, რა უნდა შესულიყო, რა უნდა შესულიყო. ჩვენც გვაქვს და სხვა მხარეებსაც აქვთ გარკვეული უკმაყოფილების გრძნობა, მაგრამ თავი არის დღეს მოცემულობა. მოცემულობა არის, რომ რეგულაციების სახეზეა, მოცემულობა არის, რომ ხვალიდან უნდა იყოს ამ რეგულაციების აღსრულების კონკრეტული მექანიზმები უკვე ჩამოყალიბებული, იმგვარად რომ მიზნობრიობა არ დაიკარგოს ამ დაწესში, ისიც ხშირ შემთხვევაში ბიზნესს ჰქონდა. ეს შიში რომ გაქარწყდეს, ზუსტად ამისთვის პირველი ასე ვთქვათ ინიციატივა კანონის ძალაში შესვლის შემდგომ, რაღაც 2 კვირაც არის გასული ამ კანონის ძალაში შესვლიდან, გვაქვს ზუსტად 12 აპრილს დაგეგმილი მსგავსი კონფერენცია რუგალი მაგიდა სადაც ყველა ძირითადი stakeholder-ი არის მოწვეული და რა თქმა შრომის ორგანიზაციის როგორც ჩვენ ასე ვთქვათ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მისი დამსაქმებელთა გაერთიანების მისი ნაწილი ასე ვთქვათ მხარდაჭერით ვახდეთ აი ამ გონიმაგიდის ასე ვთქვათ ორგანიზებას სადაც ჩამობრძანდება საკმაოდ მაღალი დონის ასე ვთქვათ აი ეგ მასშტაბურობა მაინტერესებს ეს არ არიან მარტო ადგილობრივი მონაწილეები შრომის ორგანიზაციის სპეციალისტები და პლუს ბიზნეს ევროპის მმართველი საბჭოს წარმომადგენელი რომელიც საკმაოდ მაღალ პოსტს იკავებს როგორც ბიზნეს ევროპის ასევე დამსაქმებელთა საერთაშორისო ორგანიზაციის ასევე საკმაოდ წონიანი არის შრომის ორგანიზაციის დონეზე და ასევე ევრო სტრუქტურებში როგორც ვთქვათ პოლიტიკურ დონეზე გადაწყვეტილებების ვთქვათ ჩართულ პირს საკმაოდ დიდი ინტერესი გამოხატეს ჩვენ პარტნიორებმა და მოვლენილია ეს პიროვნება რომ კონკრეტულად გვალი მაგიდის ფორმატში ქართველებთან ერთად დაინტერესებულ მხარეებთან ერთად განვიხილოთ კონკრეტულად ის საკონდო საკითხები, რომელიც შესაძლებელია იწვევდეს შემდგომში გარკვეულ ასე ვთქვათ საკმაოდ სერიოზულ დიდ დისკუსიას. ეს გარდუვალი არის. ჩვენ გვაქვს მისაღები, საქართველოს აქვს მისაღები რამდენიმე 5 მინიმუმ დადგენილება, 5 აქტი, რომელიც არც თუ ისე ადვილი იქნება მხარეებს შორის შესათანხმებელი, ვინაიდან კანონში წერია ზუსტად შეთანხმებაზე აპელირებს ამ ნაწილში, მაგალითად ვთქვათ იგივე რაზე უნდა გავცელდეს და რა სფეროებს უნდა გავცელდეს კანონის მოქმედება. მაგალითად განათლების კომპონენტი იმ შემთხვევაში ვინ უნდა ასწავლოს ზუსტად და ვინ უნდა იყოს ვთქვათ პროვაიდერი ამ ნაწილში. ბატონო, თქვენ არც მანამდე დაგიკრიბეთ შეხვედრები და პრინციპში წინასწარ კონსულტაციები, არც მერე დარწმუნებული ვარ ეს არ იქნება ბოლო, ვთქვათ, მრგვალი მაგიდან ბოლო შეხვედრა, როცა გაივლით კონსულტაციებს, მაგრამ კონკრეტულად 12-ში რა შედეგის მიღებას ელოდებით, კონსენსუსი სადამდე შეიძლება მივიდეს, ანუ რომ დასრულდება ეს მრგვალი მაგი და დაახლოებით მაინც, რო გითხრათ, რა საკითხებზე გეგმავთ? მე უფრო დავაკონკრეტებ, ამ შემთხვევაში გვაინტერესებს იმ დოკუმენტის შესახებ, რომელზეც თქვენ მუშაობთ და კონფერენციის საფუძველზე აილუს ექსპერტებთან ერთად
მოამზადებთ შრომის უსაფრთხოების თემაზე? თავად ეს ასე ვთქვათ ღონისძიება რამდენიმე წახნაგიანია. პირველი რაც ასე ვთქვათ პოლიტიკური ასე ვთქვათ ნაწილი არის წეგან დავიწყოთ საუბარი მოსინჯოთ და პირველი შეხვედრა იქნება ზუსტად აი იმას ვთქვათ დაინტერესებულ მხარეებთან რომ სად არის შესაძლებლობა მაქსიმალური ასე ვთქვათ კონსენსუსის მიღწევისა საკმაოდ რთული თემები არის თუნდაც ვთქვათ ისეთი თემა როგორც აი ვთქვათ პროვაიდერობა განათლების ასე ვთქვათ კონკრეტულად ანუ კომპანიებს უნდა გაუწიოს აუდიტორული მომსახურება როგორ უნდა იყოს ვთქვათ ტრეინინგების ჩატარების ეტაპი ვინ არის ვთქვათ ამ ნაწილში მაშინ როდესაც ჩვენ დიდი ხანია რამდენიმე წელი 20 წელია ფაქტურად ამ ბაზარზე საქმიანობთ ამ ნაწილში მაშინ როდესაც საუბარიც არ იყო შრომის ასე ვთქვათ რეგულირების საკითხებს. მეორე ასე ვთქვათ მიზანი არის კონკრეტულად რომ ასოციაცია როგორც რამდენიმე კვირის წინ ჩვენ დავანონსეთ და დავიწყეთ ზუსტად სერვისების შემუშავება. ამ სერვისების შემუშავებას მოყვა საკმაოდ დიდი გამოხმაურება თავად კომპანიების მხრიდან, თავად ნებისმიერი ასე ვთქვათ ინტერესებული მხარისგან და ეხლა ზუსტად შრომის ორგანიზაციის ჩვენი პარტნიორ ორგანიზაციის ჩართულობით გსურს რომ ასოციაციისთვის შემუშავდეს კონკრეტული ნაბიჯები პოლიტიკური დოკუმენტი ჩვენი ასე ვთქვათ განვითარებისთვის შრომის უსაფრთხოების სერვისებთან დაკავშირებით. მათ შორის პოლიტიკური ლობირების საკითხებთან, ამიტომაც ეს ექსპერტების სახით ეს პოლიტიკოსი რომელიც ასე ვთქვათ ჩამოდის ამ ნაწილში, რომელიც დამსაქმებელთან მხარეს წარმოადგენს, დაგვეხმარება ევროპული ანალოგიური ასე ვთქვათ გამოცდილების, გაზიარებისა და ასეთი მსგავსი დოკუმენტის, სტრატეგიული დოკუმენტის შემუშავებაში. რაც შეეხება მოლოდინებს, ჩვენი ასე ვთქვათ მესამე ასე ვთქვათ დატვირთვა არის, რომ ეს არის მესიჯი, რომ ბიზნესი პირდაპირ მრავალჯერ გაგვიცხადებია და კიდევ ეძახით რომ მნიშვნელოვანია ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ამიტომაც არის რომ პირველი ინიციატივა და გარკვეულწილად გვაქვს ამბიციაც რომ გადმოვიტანოთ ეპიცენტრი ზუსტად ჩვენს მოედანზე ამ ნაწილში, რომ კონკრეტულად ჩვენ ვიყოთ ყველა იმ ინიციატივის ობიექტური და ეფექტური მექანიზმების შემუშავებისა, მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებთან, მათ შორის არასამთავრობო სექტორთან, მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენ პარტნიორებთან, პროფესიონალებთან ერთად, თუ როგორი უნდა იყოს მართლაც ჯანსაღი სისტემა უსაფრთხოების, რომ მიზანი მიღწეული იყოს არავინ არ დაშავდეს სამუშაო ადგილებზე და მათ შორის არ იყოს რაიმე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ვთქვათ ნეგატივი განსაკუთრებით მცირე და საშუალო კომპანიებისთვის თუ არასწორი ასე ვთქვათ ნაბიჯები იქნება გადადგმული. აი ესე მოაქცია ყველაფერი და მაინც მომავალში როგორი ფორმატით გეგმავთ რომ გააგრძელოთ მათ შორის კონსულტაციები სამთავრობო სტრუქტურებთან იმისათვის რომ საბოლოო ჯამში მაინც ისინი არიან შემდგენელები იმ პროექტის რომელთაც უნდა იხელმძღვანელოს ჩვენ ვართ ურყევათ იმ პრინციპებზე რაც შრომის ორგანიზაციის და რაც ევროკავშირის ასე ვთქვათ მითითებები არის რომ მოლაპარაკებების სამხრივ ფორმატში ეს არის უდაო და უაპელაციოდ. ამიტომაც პირველი შეხვედრა რომელიც ამის მიღებისას ეხლა ვიწყებთ ამ ნაწილში გვარი მაგიდის მათ შორის უბრალოდ არასამთავრობო სექტორის ჩართულობაზე ამ ნაწილში როდესაც შეგვიძლია რომ კიდევ უფრო გავხშალოთ თემატიკა და კიდევ ერთხელ ვიძახით რომ კონკრეტულად უნდა გამოვკვეთოთ იმ ნაწილში რომ თითქმის ფაქტურად ძიმე სამითვები ელოდება ყველა მხარეს რომ შევძლოთ მაგიდასთან გადავწყვიტოთ ყველა ის საკითხი რომელიც აუცილებელი არის მიზნის მისაღწევად ამ ნაწილში და არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ სამხრივად გარკვეული მათ შორის მხოლოდ სანქციების იმედა დარჩენილი ასე ვთქვათ საზოგადოება მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურები თუ ასე ვთქვათ არასამთავრობო სექტორი არა მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ აუდიტორული სერვისები გადაარჩეს ამ პრობლემატიკას და არა მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ სანქციები. დიდი მადლობა. მიხეილ კორძახიას, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტს. ჩვენ კიდევ ბევრს გეტყვით 12-ში გამართულ ამ კონფერენციასთან დაკავშირებით 12 აპრილს, რომელიც საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის და ასევე ILO-ს ჩართულობით ეწყობა. ყველა მიიღებს მასში მონაწილეობას. მოკლე რეკლამაზე გავალთ, სტუმარს გავაცილებთ და სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით ახალი ამბებით ბიზნესსა და ეკონომიკაზე. რას გულისხმობს ისტორიული რეფორმა, რომელიც მამუკა ბახტაძემ დაანონსა. ჰუალინგ ჯგუფის ჰუალინგ დაზღვევა ბაზარზე ივნისიდან გამოჩნდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელით მომსახურებაზე ტენდერს აცხადებს.
წვებული შახტაში უბედური შემთხვევა მოხდა. სულ რამდენიმე საათის წინ გავრცელებული ინფორმაციით არის მსხვერპლიც, ასევე არიან დაშავებულები. საქართველოს მეტალურგიული, სამთო და ქიმიური მრეწველობის მუშაკთა პროფკავშირები აცხადებენ, რომ შემთხვევა მინდელის მაღაროში დილის 4 საათზე დაფიქსირდა. მათი ინფორმაციით არიან დაღუპულები, თუმცა რაოდენობას ამ ეტაპზე ვერ აზუსტებენ. დაუდასტურებელი ინფორმაციით დაღუპულია 6 ადამიანი, 3 კი დაშავებული. საქართველოს მთავრობა ახალი საგადასახადო ინიციატივების განხორციელებას გეგმავს. მთავრობის ხდომაზე პრემიერის განცხადების შემდეგ საქმის კურსის ეთერში საუბრისას ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ მთავარი გამოწვევა მცირე და მიკრო მეწარმეებისათვის ფინანსებთან და საწყის კაპიტალთან ხელმისაწვდომობაა. მამიკო ბახტაძე ამ მიმართულებით მასშტაბურ რეფორმებს აანონსებს. ჩვენი მიზანია, რომ შევძლოთ და გამოვიყენოთ მაქსიმალურად ის ძალიან მნიშვნელოვნად წახალისებული სამეწარმეო რეჟიმი, რაც ჩვენ შევქმნით საქართველოში. ჩვენ თუ ავიღებთ გასული წლის სტატისტიკას, ნახავთ, რომ უცხოური პირდაპირ ინვესტიციების ნაწილში ჰქონდა საუკეთესო წელი ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორიაში, თუმცა ეს არ არის მაქსიმუმი. ჩვენ ვცდილობთ, რომ კიდევ უფრო მეტი პირდაპირ დამატებითი უცხოური ინვესტიცია მოვიზიდოთ ჩვენს ეროვნულ ეკონომიკაში და როგორც შედეგი შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილი. იმის გარდა, რომ კომპანიები შეძლებენ და მეწარმეები შეძლებენ არარეზიდენტები კომპანიების დაარსებას, აქ ბუნებრივია გულისხმობთ იმასაც, რომ შეძლებენ საბანკო ანგარიშების გახსნას. ამის პარალელურად იმ შემთხვევაში, თუ ისინი განახორციელებენ ინვესტიციებს და შექმნიან საწარმოებს საქართველოში, მათ ექნებათ უფლება გამოიყენონ ის თავისუფალი სავაჭრო რეჟიმები, რასაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ როგორც ევროკავშირთან, ასევე ჩინეთთან. ჩვენ რეგიონებში, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის პროდუქციის მიწოდებაზე, ხედავთ მნიშვნელოვან ბარიერებს, რომ კომპანიები, ბიზნესები, სასტუმროები, რესტორნები და ასე შემდეგ ხშირ შემთხვევაში უარს ეუბნებიან ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც დასაქმებული არიან სოფლის მეურნეობაში, პროდუქციის შესყიდვაზე, ვინაიდან შემდეგ ასეთი ტიპის ხარჯების გამოქვითვა მათ უჭირთ. ჩვენ გვინდა, რომ ეს ბარიერი აღარ არსებობდეს და ადგილობრივ ჩვენს მოსახლეობას შეეძლოს პროდუქცია მიაწოდოს ბიზნესებს შეუფერხებელ რეჟიმში. ამისთვის ჩვენ ახალი მექანიზმი გვექნება ჩადებული, რომლის მიხედვითაც არ მოუწევთ არანაირი საბუთის გამოწერა ადგილობრივ მოსახლეობას. თვითონ მყიდველი შეძლებს ეგრეთ წოდებული წყაროსთან დაბეგვრის მექანიზმით შეისყიდოს პროდუქცია და შესაბამისად შემდეგ გახვითოს ხარჯებში. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიამ საქართველოს ეკონომიკური მაჩვენებლები დადებითად შეაფასა. ამის შესახებ ცნობილი პირველ ვიცე-პრემიერთან სავალუტო ფონდის მისიის წარმომადგენლების შეხვედრაზე გახდა. მხარეებმა დეტალურად განიხილეს პროგრამის მიმდინარეობა, რომელიც 2017 წლიდან მოქმედებს საქართველოსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდს შორის. გარდა ამისა, საუბარი ქვეყნის მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს და მიმდინარე სტრუქტურულ და ეკონომიკურ რეფორმებსაც შეეხებოდა. Hualing ჯგუფის Hualing დაზღვევა ბაზარზე ივნისიდან გამოჩნდება. საქმის კურს ბაზის ბანკის გენერალურმა დირექტორმა დავით სალვამ განუცხადა, რომ კომპანია მომხმარებელს ქონების და ავტომობილების დაზღვევის პროდუქტებს შესთავაზებს. Hualing ჯგუფმა სადაზღვევო კომპანია 2017 წლის ბოლოს დაარეგისტრირა და სადაზღვევო პროდუქტებს მომხმარებლებს უკვე ამ წლის ივნისიდან შესთავაზებს. ჩვენ წლის ბოლოს დავაფუძნეთ სადაზღვევო კომპანია Hualing დაზღვევა. ჩვენ ხედავთ შესაძლებლობას იმისა, რომ სადაზღვევო ბაზარი კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და ხედავთ ამ მიმართულებით ჩვენს როლს. კომპანია დარეგისტრირებულია, ფუნქციონირებას ის დაიწყებს ივნისიდან, აქტიურად დავიწყეთ მომხმარებლებისთვის სადაზღვევო პროდუქტების შეთავაზებას. დეპოზიტების დაზღვევის ფონდში მისი ამოქმედებიდან დღემდე 3.880.000 ლარი აკუმულირებული მარტში, სადაზღვევო შენატანმა კი 1.207.000 ლარი შეადგინა. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით, ფონდი აკუმულირებული თანხების ინვესტირებას სახელმწიფოს ფასიან ქაღალდებში ახდენს. ოთარ ძიძიკაშვილი ამბობს, რომ არ გამართლდა ბანკების განცხადებები, რომლების მიხედვითაც დეპოზიტების დაზღვევის სისტემის შემოღება საპროცენტო განაკვეთებს გაზრდიდა. მისივე თქმით, დაზღვეული დეპოზიტი 5.000 ლარიანი ლიმიტით 2020 წლამდე გაიზრდება.
შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელით მომსახურებაზე ტენდერი ცხადდება. როგორც სატენდერო დოკუმენტაციაშია მითითებული, გამარჯვებული კომპანია ოპტიკური ქსელით ქვეყნის მასშტაბით 2094 წერტილს უნდა მოემსახუროს. სამინისტროს პრესსამსახურში BMG-ს განუცხადეს, რომ საუბარია ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების ოპტიკური ქსელით უზრუნველყოფაზე. კამერების იმ ნაწილზე, რომელიც ჯერჯერობით ჩართული არ არის. შეზღუდვის ღირებულება კი 20 მილიონ ლარს შეადგენს და გამარჯვებული კომპანია უწყობას ხელშეკრულების გაფორმებიდან 6 წლის განმავლობაში 2024 წლის 31 იანვრის ჩათვლით უნდა მოემსახუროს. წინადადებების წარდგენა დაინტერესებულ ოპერატორებს 17 აპრილამდე შეუძლიათ. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სასტუმრო ჰილტონში პოლონურ ქართულ ბიზნეს ფორუმს ბათუმი ვროცლავი ესწრებოდა. ფორუმს აჭარაში ვისმყოფი ქვემო სილეზიის სავოევოდის დელეგაციის წევრები, სილეზიის ვიცე-მარშალი და პოლონური კომპანიების წარმომადგენლები სტუმრობდნენ. სტუმრებს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა საპრივატიზაციო ობიექტებზე, საქართველოში ბიზნესის დაწყების რეგულაციებზე, რეგიონის ეკონომიკის ძირითად პარამეტრებზე და ასე შემდეგ სხვა მათთვის საინტერესო ინფორმაცია მიაწოდეს. ფორუმის მონაწილეები სპეციალური პრეზენტაციებით აჭარის და ქვემო სილეზიის საინვესტიციო, ტურისტულ და სოფლის მეურნეობის კუთხით არსებულ პოტენციალსაც გაეცნენ. შეხვედრის ფარგლებში კი ქართულ და პოლონურ კომპანიებს შორის პირისპირ შეხვედრები გაიმართა, სადაც მხარეებმა სამომავლო თანამშრომლობაზე ისაუბრეს. ბიზნეს სიახლეების პარალელურად ნილონგურაშვილი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში და სწორედ მას ვუთმობ ახლა ეთერს, რომელიც ძალიან საინტერესო რეპორტაჟს წარმოგვიდგენს და რა თქმა უნდა ემილ ავდალიანთან ერთად. მშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს. ჩემი სიუჟეტი გიორგი მაჩაბელის ისტორიას ეხება. მართალია, იმ პერიოდში ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველების რაოდენობა სხვადასხვა გამოთვლებით 300 ადამიანს წარმოადგენდა, თუმცა ამ პატარა რიცხვის მიუხედავად ამ ქართულმა დიასპორამ დიდი გავლენა მოახდინა ამერიკის სამხედრო თუ სამოქალაქო ცხოვრებაზე. დღეს კი ვყვებით პარფიუმერიის პრინცზე, რომელიც კონექტიკუტის შტატში სხვათა შორის დღესაც არსებობს. Es la mitad de un perfume y la otra mitad eres tú. საქართველო იცნობს გიორგი მაჩაბელს, შექსპირის მთარგმნელ ივანე მაჩაბლის უფროსი ძმის ვასილის ვაჟს. ამერიკა კი მას პრინც მაჩაბლის სახელით იცნობს. პირველად გიორგი მაჩაბელმა ქვეყანა სათავადაზნაურო გიმნაზიის დამთავრების შემდეგ დატოვა და განათლების მიღება ევროპაში განაგრძო. შემდეგ კი იყო მსოფლიოს გარშემო მოგზაურობა. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი მაჩაბელი მონარქიის აღდგენის მომხრე იყო და ამისთვის საკუთარი ზრახვებიც გააჩნდა, კონკრეტულად კი გერმანელი პრინცის, კაიზერ ვილჰელმ მეორის უმცროსი ვაჟი, იორახიმისა და ქართველი პრინცესას დაქორწინება ჰქონდა გამიზნული. გეგმა ჩაიშალა, რადგან 1918 წელს რუსეთის იმპერიის დაშლის შემდეგ საქართველოს თავისუფლება მოიპოვა. გიორგი მაჩაბელი კი იტალიაში საქართველოს საელჩოს პირველი მდივანი გახდა. თუმცა მისი პოლიტიკური კარიერა ხანმოკლე გამოდგა. 1921 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ მაჩაბელმა პოლიტიკური კარიერა დაასრულა და მეუღლესთან ერთად საცხოვრებლად ამერიკაში გადავიდა. There we sat, sitting in the stand, she stood pat, couldn't hold her hand, took one look at a big GG, and that was the end of me. სწორედ აქედან იწყება პრინც მაჩაბლის წარმატების ისტორიაც. ჯერ იყო არომატებზე ექსპერიმენტები, შემდეგ ანტიკვარებით ვაჭრობა და მეუღლესთან ერთად არც მეტი არც ნაკლები ნიუ-იორკში. 545 მედისონ ავენიუზე პატარა ანტიკვარული მაღაზია, წითელი და შავი გახსნა. ეს ხდება 94 წლის წინათ 1924 წელს. ანტიკვარიატის ბიზნესი წარმატებით მიმდინარეობდა, თუმცა მუშტრები მაინც უნამოსკენ უფრო იხრებოდნენ, ამიტომაც წყვილმა არ დააყოვნა და ქორწინების 10 წლის იუბილეზე, ანუ 1926 წელს საკუთარი კომპანია პრინცი მაჩაბელი შექმნა. მთელი ამერიკა იცნობდა პრინც მაჩაბლის სუნამოებს, პრინცესა ნორინას, დუშესი ბიორკს და მაინც სუნამოებს შორის ყველაზე პოპულარული საქართველოს არშემდგარი დედოფლის. მარინა მაჩაბლისადმი მიძღვნილი სუნამო საქართველოს დედოფალი აღმოჩნდა. კომპანია 1920-30-იან წლებში ამერიკის შეერთებული შტატების უმნიშვნელოვანესი კორპორაციების ხუთეულში შედიოდა. აქედან 3 წელიწადში გიორგი და ნორინა დაშორდნენ. მიზეზი ქალის სპირიტული სეანსებით გადაცემა გახდა. 1935 წლის ივნისისთვის მეხუთე ავენიუზე გიორგი მაჩაბელს დაგეგმილი ჰქონდა სადემონსტრაციო დარბაზის გახსნა. მარტში კი ფილიალების გახსნის მიზნით შანხაისა და კალიფორნიაში იმოგზაურა. მაგრამ გზაში გიორგი მაჩაბელი გაცივდა და 1935 წელს 50 წლის ასაკში ფილტვების ანთებით გარდაიცვალა.
1 წლის შემდეგ ყოფილმა მეუღლემ ნორინა ჯილმა კომპანია 250,000 ამერიკულ დოლარად მიჰყიდა სოლ განს. თუმცა ამერიკაში, კონექტიკუტის შტატში დღესაც არსებობს პარფიუმერული ფირმა პრინცი მაჩაბელი. Y la otra mitad eres tú, Caché Machabeli, tan individual como tú. გიორგი მაჩაბლის წარმატების კიდევ სხვა დეტალების გასაგებად ჩვენთან ერთად ახლა არის ემილ ავდალიანი, ისტორიკოსი, რომელიც არ მარტო გიორგი მაჩაბელზე, არამედ კიდევ სხვა ძალიან წარმატებულ ქართველზე გვეტყვის, რომელიც იმ დროს ამერიკაში საკმაოდ დიდ ბიზნესებს ფლობდნენ. მოგესალმებით. მიხაილი რომ ათ უკვე ბრენდად ქცეული ემილ ავდალიანის ისტორიები ნინის დახმარებით ახლა უკვე ხორცელი და ლაივში იქნება ჩვენთან ერთად. წარმატებული ეთერი. მადლობა და თემა ძალიან საინტერესოა იმ მხრივ რომ ეს არის ალბათ იმ ქართველებს შორის რომელიც საქართველოს გაცდა, რეგიონს გაცდა და წავიდა ძალიან შორს, ეს არის სხვა კონტინენტი. და ჩვენ პრინციპში Forbes-ში და აი ამ გადაცემების ციკლში ლაპარაკობთ ხშირად ანუ უმეტესწილად იმ ადამიანებზე რომელიც საქართველოში მოღვაწეობდნენ, ან იმ ადამიანებზე რომელიც აი ირანში, თურქეთში და ასე შემდეგ აი ეს ქვეყნებში მოღვაწეობდნენ. აი კიდევ ერთხელ მაჩაბელი ამ ხრივ გამონაკლის წარმოადგენს. თუმცა აი Forbes-ის წინა ნომერში ჩვენ საერთოდ სხვა ქართველზე დავწერთ, რომელიც ასევე ამერიკაში იყო, ეს ჯორჯ კობია და მაგრამ ჯორჯ კობის ბიოგრაფია ნაკლებად იყო დაკავშირებული საქართველოსთან, ანუ ფულის შოვნის შემდეგ ის ცდილობდა საქართველოს ჩამოსვლას, მაგრამ რაღაც არ გამოუვიდა და ასე შემდეგ, მაგრამ აი მაჩაბელი ქართულ არისტოკრატიას წარმოადგენს, რომელიც გაიქცა ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, ამის მიზეზი არის ის მოვლენები, რომელიც მოხდა ხო ჩვენთან 1918 და 21 წლები. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, პრინც მაჩაბელს არ აწყობდა 1918 წელს დამოუკიდებლობის მიღება იმ ფორმით, რომლითაც ჩვენ მივიღეთ. მას სურდა მონარქია, მინიმუმ კონსტიტუციური მონარქია მაინც, სადაც სამეფო ოჯახი იქნებოდა. მაგრამ საინტერესოა ისიც, რომ მისი აზრები, რომ გერმანულ ოჯახთან დაკავშირებული იყო ქართული სამეფო ოჯახი, ასახავს იმ აზრებს, რომელიც მუსირებდა იმ დროს. მაშინ ქართველებს ძალიან სჯეროდათ იმისი, რომ გერმანელები მოიგებდნენ, რუსეთის იმპერია დაიშლებოდა, ჩვენ ვიქნებოდით დამოუკიდებლები და ასე შემდეგ. ანუ მისი აზრები ომი დამთავრდებოდა გერმანელების. ანუ ის არ არის კონტექსტიდან ამოწყვეტილი მოსაზრება, რომ რაღაც დინასტია შექმნეს გერმანელებთან მაინც და მაინც. უბრალოდ ეს ასახავდა იმ პოლიტიკურ აზრს, რომელიც გააჩნდა იმ დროს ქართულ პოლიტიკურ ელიტას, ან უბრალოდ ელიტას, რომელიც თუმცა მათი პროგნოზები არ გამართლდა ემილ და შემდგომ ეს დრამატულად ცვლის არა მხოლოდ მაჩაბელის, არამედ მთელი ამ წრის მომავალს, მათ შორის საქმიანსაც და ისინი ფაქტიურად თავიანთ საქმიან მომავალს უკავშირებენ მთლიანად ემიგრაციას. კი, აბსოლუტურად. გადაცემებშიც და აი Forbes-ში დაბეჭდილი სტატიებიდანაც კარგად ჩანს, რომ ყველა ეს ბიზნესი და ყველა ეს წარმატებული ადამიანი გაიქცა ან დახურა თავის საქმიანობა, იმიტომ რომ შეიცვალა ხელისუფლება. მაჩაბელის შემთხვევაშიც შეგვიძლია გარკვეულწილად ამას დაუკავშიროთ. რა თქმა უნდა, არ არის ბიზნესმენი 1918 წლისთვის, მაგრამ უბრალოდ ის მომენტი, რომ საბჭოელები მოდიან ხელისუფლებაში 21 წელს, ეს ცვლის ან უნდა დარჩეს და დათმოს ყველაფერი და შეიძლება მის სიცოცხლეც შეეწიროს, ან უნდა წავიდეს. აი ეს იყო პრინციპში კრედო და ის იდეა, რომლის გამოც მას მოუწია წასვლა. თუმცა აქვე ვთქვათ ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ 18 წელს არ ყალიბდება მონარქია, ადამიანი მაინც ემსახურება საქართველოს და ჩვენ ვიცით, რომ საელჩოშიც მუშაობდა იტალიაში. არ თუ ისე მაღალ თანამდებობა და მაგრამ პრინციპში ცდილობდა რომ ემსახურა ქვეყნისთვის. არჩეულებრივია ჯერმეტო მაჩაბელს როდესაც ინგლისურენოვან რეკლამაში გვარს გამოთქვა, როცა ცოცხლად ძალიან უჭირთ, ესეც ძალიან შთამბეჭდავი ნაწილი არის ამ მთელი ისტორიისა. მან მოახერხა თავისი პროდუქციის ბრენდად ქცევა. შენ თუ ეთანხმები ამ მოსაზრებას, ემილ? რაც ძალიან რთულია იმ პერიოდშიც და ყოველთვის თან ესეთი მასშტაბების ქვეყანაში და გარემოში, რომელიც იდეაში მისთვის მაინც უცხო იყო. კი, და ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ბიზნესი ქონდა განვითარებული ძველად, მაგრამ დღეს არაფერი არ დაგვრჩა რამოდენიმე ბრენდის გარდა. აი ეს არის ერთ-ერთი, რომელიც აი შემორჩა დაახლოებით 90 წელიწადზე მეტი დროის განმავლობაში და ეს არის საკმაოდ საინტერესო რამე. თუმცა ალბათ საწყენია ის, რომ კომპანია არ დაარსდა საქართველოში. და არც დღეს გვაქვს და ხო, აი ეს მომენტი.
რომელიც განსხვავდება სიტყვაზე სხვა ბრენდებისგან, რომელიც დღეს არის სარეჯიშვილი და ასე შემდეგ და რომელიც შემორჩა. ალბათ საყურადღებო და ყურადღებამის აქცია ამბავის, რომ დღემდე პრინციპში ამერიკაში არსებულ ბიზნესთან საქართველოს მხრიდან არანაირი კავშირი რაღაც ამ გავრცობის ან თუნდაც იგივე საქართველოს ცნობადობის ამაღლებისთვის არ ყოფილა და საინტერესო იქნება ალბათ ამ მიმართულებითაც სიახლეების მოსმენა თუ კი ასეთი არსებობს. ვისი გამოყოფა შეიძლება ეს არის კონექტიკუტის შტატში ხო დღეს და შეიძლება ითქვას რომ ქართველებს დღეს ამ ბრენდთან მიმართება აღარ აქვს თუ ოფიციალურად არ ჩანს არავინ არ შეხვედრია რომელიმე ცნობა რომელიც მეტყველებს იმაზე რომ ქართველებს აქვს ბოლოს და ბოლოს ჩვენ ვიცით ცნობებიდან რომ გაყიდა ეს კომპანია უცხოელებზე და უცხოელებზე რა ნუ პრინციპში ალბათ მაშინ არც იყო იმის ვარაუდი რომ ქართველი ქართველზე გაყიდიდა მაშინ ეს საბჭოთა კავშირის პერიოდი ცივი ომი არ არის რა თქმა უნდა დაწყებული მაგრამ იმაზე აზრი რომ სიტყვაზე ქართველებს ქონოდათ შეხება ამასთან ან გაიგრძელებინათ მისი საქმე სამწუხაროდ არ გამოვიდა და ბოლოს და ბოლოს მისი მეუღლეც არ იყო სიტყვაზე ქართველი და ეთქვა შთამომავლობაც კი არ გამოვიდა ისეთი როგორც სიტყვაზე სურს პატარა ქვეყნის შვილს ხო რომ გაგრძელდეს და ასე შემდეგ ხო აი რაღაც აი ესე არ გამოვიდა თუმცა ეს რომ სახელწოდება შენარჩუნდა და დღეს ვიცით რომ მართლაც არსებობს ეს უკვე ძალიან საინტერესოა ხო მაჩაბელი იმ ოჯახის წარმომადგენელი რომლის პრინციპში აი ნათესაობა საკმაოდ დიდ როლს ასრულებდა და საქართველოს რაღაც ელიტარულ წყობაში და ასე შემდეგ. აი ეს ძალიან საინტერესო იყო მაშინ. და ყველაზე მაგარი ამბავი აქედან იცი რა არის რომ დღეს ხონუ ეს ძალიან ცოტა მიცეს ეს მაჩაბელის ისტორია რომ დღემდე ამერიკაში არსებობს და მაშინ ჯორჯ კობი, გრიგოლ კობახიძე და მაჩაბელი ნუ ერთმანეთთან ძალიან კავშირში იყვნენ და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სუნამო საქართველოს დედოფალი რომელსაც დაარქვა ჯორჯ კობის შეუკვეთა, იმიტომ რომ ნუ ახლა ჯორჯ კობი მაშინ მინებს აწარმოებდა და აი ესე ეხმარებოდნენ ერთმანეთს წარმატების ეს პატარა ქართული საზოგადოება ამერიკაში რომელიც 300 ადამიანის პირობით ფლაგონები იყო მაშინ ჯორჯ კობის მიემგზავრება კი აბსოლუტურად და ნუ 300 ადამიანი ჩვენ პირობითად ვამბობთ დაზუსტებით ვერ ვიტყვით რამდენი ქართველი იყო რა თქმა უნდა მაშინ მაგრამ ნუ ეს პატარა ცნობები გვაქვს რომ დაახლოებით აი მაგდენი ქართველი შეიძლება ყოფილიყო მაშინ ამერიკაში თუმცა მაჩაბლისგან განსხვავებით ჯორჯ კობის ისტორია ნამდვილად იძლევა იმის დასწროს რომ იგი პირველი და თანასწორია შემდგარი მილიონერ ძალიან დიდარი ადამიანი იყო და დღევანდელი ინდექსაციით ნუ მილიარდერად შეიძლება ხო თუ მისი მოხსენიება კი რატომაც არის შეიძლება ნუ იქ გამოთვლების სხვადასხვა ტიპოლოგია ვერსიებია და ასე შემდეგ ანუ დაზუსტებით შეიძლება ვერ თქვა მაგრამ ფაქტია რომ ძალიან ბევრჯერ მეტია ვიდრე სიტყვაზე ამერიკასთან მიმართებაში ჩემი ბოლო კითხვა არის ჯორჯ კობის და გიორგი მაჩაბლის მაგალითზე შეიძლება თუ არა მომავალში შენს კვლევებში შენს პუბლიკაციებში და ვიდეო ისტორიებში ვიხილოთ სხვა ქართველები. ანუ იქნებიან ესეთი ადამიანები, რომლებიც დღეს აღარ არიან არც ბრენდით, არც ვთქვათ, გასაგებია წარმოდგენები, ან არ იყვნენ ცნობილები, მაგრამ თქვენ მიაკვლიეთ მას როგორც ისტორიკოსს. ხო, პრობლემა ის არის, რომ ამ ადამიანებზე არქივებში ჩვენ არაფერი არ გვაქვს. რა თქმა უნდა მიზეზები არის ბევრი, არ უნდათ საბჭოელებს რომ ამ ადამიანებზე რამე ცნობა შემონახულიყო. კი, აი რატომაც არა პრინციპში. და ჩვენ მართლაც აი არქივებში რო შეხვიდეთ, ორიოდი დოკუმენტი თუ არსებობს მიტროფანე ლაღიძეზე მაგალითად. და მეტი უბრალოდ იმიტომ რომ მიტროფანე ლაღიძემ გააგრძელა თავის საქმე საბჭოთა კავშირის დროს. დანარჩენებზე საერთოდ არც ერთი მონაცემიც კი არ აქვს. ბიზნესმენების საფლავები მაგალითად განადგურებული იყო საერთოდ ბევრი ბიზნესმენის საქართველოს ბერიას დროს და ეხლა რატო ყვები ამას უბრალოდ ფაქტია რომ თუ ჩვენ აქაურებზე არ აქვს არაფერი განსაკუთრებით არ გვექნება მაჩაბელზე და ჯორჯ კობიზე და ასე შემდეგ ისტორიკოსი ემილ ავდალიანი იყო ჩვენთან ერთად მე მადლობელი ვარ მისი რომ ჩვენ მოახერხეთ და დღეს კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო ადამიანების ისტორია არ გავიხსენით, გადმოგეცით, ეს მხოლოდ მასშეულია ნინისთან კოოპერაციაში და დახმარებით და სწორედ ესეც საინტერესო თემასთან მქონდა დღეს შეხება, რომელიც პრინც მაჩაბლის, გიორგი მაჩაბლის ისტორიას ეხება ამერიკის შეერთებულ შტატებში. სულ მალე ამ ვიდეოს და ამ საუბარს კიდევ ცალკე აღებული რამდენიმე წუთში ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე. გავიდეთ რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე დაგებრუნდებით, დიდი ალბათობით გვექნება საშუალება რომ ტყიბულის მერს გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში. როგორც მოგახსენეთ, დღეს დილით
ძალიან მძიმე და ტრაგიკული ამბები გავითარდა ტყიბულის მინდელის შახტაში წინასწარი ინფორმაციით, რომელიც დაგვიდასტურა სატელეფონო საუბრისას ტყიბულის მერმა თემურ ჩუბინიძემ. გარდაცვლილი არის 6 მეშახტე. მძიმე მდგომარეობაშია, თუმცა როგორც გვეუბნებიან წინასწარ არ არის სიცოცხლისთან შეუთავსებელი მდგომარეობა კიდევ 3 მეშახტეში. ეხლა 6 დაღუპული მეშახტის გადმოსვენების პროცედურები მიმდინარეობს. ჩვენ გამოხატავთ ღრმა წუხარებას გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახების მიმართ BMG-ის დატევა პირველი სახელით უსამძიმრებთ მათ ამ მძიმე დღეებს და სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ თემურ ჩუბინიძესთან იმედია შევძლებთ დასაუბრებას ტყიბულის მერთან. გავთ რეკლამაზე და მალე დაგიკვირდებით. სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც გიორგიმ დაანონსა, მინდელის სახელობის შახტაში დღეს დილით განვითარებული მოვლენების შესახებ საქმიანი დილის ეთერში გვერდება თემურ ჩუბინიძე, რომელიც ტყიბულის მერი გახლავთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ღამის 4 საათზე მომხდარ უბედურ შემთხვევას 6 ადამიანი ემსხვერპლა ამ დროის ინფორმაციით და დაშავებულთა რაოდენობა 3-ია, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. ამაზე დასტურს თავად ტყიბულის მერი გაგვიკეთებს არც თუ სასიამოვნო ინფორმაციებით და კითხვით მიმართავთ მას. ეს არ არის დილამშვიდობისა ტყიბულისთვის და საქართველოსთვის. ბატონ თემურ, მოგესალმებით. გამარჯობა თქვენს. მძიმე მდგომარეობაა და ადასტურებ თუ არა, რომ გარდაცვლილი არის 6 მეშახტე და დაშავებული არის კიდევ 3. დიახ, სამწუხაროდ ეგეთი ამბავია, მე მინდა მივსამძიმრო ყველა ჩემს თანამოქალაქეს საერთოდ ქვეყანას დღევანდელი ტრაგედია. რა მოხდა რეალურად გამთენიისას მინდელის შახტაში? გამთენიისას ესე იგი დაახლოებით 4 საათზე დასავლეთ მეათე ველში, ნომერ პირველ ნახშირნუპევრ უბანში 302-ის დონეზე სავარაუდოდ მოხდა სამთო დარტყმა. რამაც გამოიწვია გვირაბის ჭერიდან და გვერდებიდან ჰაერის დარტყმით ტალღის გავრცელება. და ამავე უნის კაპიტალურ გვირაბებში ტრამული დაზიანებები მიიღო 3 თანამშრომელმა, ხოლო 6 თანამშრომელი ადგილზე გადაიცვალა. რას ნიშნავს ეს სამთო დარტყმა? ეს შეიძლება ტექნიკური დარტყმა გენაცვალე ისიწება ასეთ, ესე იგი გვირაბის მომიჯნარე ქანის მასივის სრულად დაძაბული ნაწილის უეცარი სწრაფად მიმდინარე ღვევა ან დაშლა, რომელსაც თან ახლავს გვირაბში ქანის გამოწყოცა. ძლიერი ხვოვანი ეფექტი და ჰაერის ძლავრი ტალღა. ჰაერის ძლიერი ტალღის შედეგად გამოწყოცილი იქნა იქ მომუშავე თანამშრომლები და
ტრამული დაზიანებების შედეგად 6 ადამიანი ადგილზე გადაიცვალა, 3 კიდე როგორც გითხარით დაზიანებების შედეგად. მოხდა თუ არა დაღუპულების გადმოსვენება უკვე შეხტუდა? დიახ, ეხლა დაღუპულების გადმოსვენების პროცესი მიმდინარეობს, ველოდებით ეხლა მთელი სპეციალისტები აგზავნდებიან, ყველა სპეციალური სამსახური აგზავნდება და ალბათ მოხდება გადაცვლების პროექტურაში გადასვენება. ბატონ თემო, კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, რამდენად შესაძლებელი არის, ან რამდენად შეიძლება იყოს ტექნიკური საშუალებებით მსგავსი შემთხვევების, თქვათ, მართვა. უეც არის ახსენეთ თქვენ, როდესაც ამ მოვლენას ახასიათებთ, მაგრამ მაინც მინდა ვეკითხო, რამდენად არის შესაძლებელი უსაფრთხოების ზომებით მსგავსი შემთხვევების გამკლავება. დიახ, მე ძველი მეშახტე გახლავთ, გარკვეული წლების განმავლობაში შახტში მუშაობდი პირადად და ფაქტურად შეუძლებელია საწყვეტების აპროგნოზირება ან მისი პრევენცია. ჩვენ კიდევ ერთხელ უსამძიმრებთ გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახებს. იმედია 3 დაშავებული მეშახტის მდგომარეობა გასტაბილურდება. ყველაფერი დარდება, რომ ეს ადამიანები შევინარჩუნოთ. მადლობა თემურ ჩუბინიძეს ჩართვისთვის. ტყიბულისკენ უკვე გაემგზავრა შრომის ინსპექტორების სამსახურის წარმომადგენლები, რომლებიც ჯანდაცვის სამინისტროს წარმოადგენენ და ისინი ადგილზე შეისწავლიან უბედური შემთხვევის გამომწვევ მიზეზებს და ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ტყიბულისკენ უკვე გზაშია და მიემგზავრება საქართველოს მთავრობის პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი კუმციშვილი. ჩვენ სხვა თემით ვაგრძელებთ საქმიან დილას. რამდენიმე დღის წინ ნილონგურაშვილო თბილისის მერის იმ ინიციატივაზე გაგვიზიარა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ადგილობრივი მთავრობის წევრები სხვადასხვა პროდუქციის გასაყიდად თბილისში კონკრეტული ადგილების გამოყოფას გეგმავენ. პროდუქციის ჩამონათვალში ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელის ინფორმაციით შევა ფრეშ წვენის ჩამოსასხმელი აპარატები, გაზეთები, წიგნები და ყვავილები, რომელთაც დღეს დედაქალაქის ქუჩებში ვაჭრობა ხდება. ამ ჩარტვის შემდეგ BMG-ს Facebook გვერდზე გიორგი გოგეშვილი გამოგვეხმაურა, რომლის კონკრეტული ბიზნეს ისტორიით გაზიარებაც გადავწყვეტეთ ჩვენი მაყურებლისათვის. გიორგი ქსელის რეფრეშის მფლობელია, დანარჩენზე უკვე თავად მოგვიყვება. გიორგი, მოგესალმებით. დილამშვიდობის გიორგი. იდეაში გიორგის მონაყოლიდან გამომდინარე, რაც წინასწარ ჩვენმა პროდიუსერებმა მითხრეს, ალბათ ამაზე რაღაც ძალიან საინტერესო სიუჟეტი გაკეთდებოდა, მაგრამ გამომდინარე თემის აქტუალურობიდან, თან მიმდინარე კვირის ამბავია, გადავწყვეტეთ, რომ პირდაპირ ეთერში შემოგაგდოთ და აქვე კონდეს საშუალება, რომ მოყვეთ რეფრეშის ისტორია და თქვენი ისეული შეფასება მაინტერესებს. გიორგი, რამდენად სწორად მიდის იმ რეგულაციის განხორციელება, რომელიც ჯერ დეკლარირებულ დონეზეა, იდეის დონეზეა, ამას თვითონ მერიის მესვეურები ადასტურებენ, რომ სხვა ამ სიტყვის უკან არაფერი არ არის, ფარატინა ქაღალდიც კი. რამდენად სწორად მიდის და იდეალურ შემთხვევაში როგორ უნდა განხორციელდეს. ეს არის სტრუქტურა ჩვენი საუბრის. კონკრეტული გამოცდილებიდან, რომელიც რეფრეშს ჰქონდა. სანამ უშუალოდ შეკითხვას გავცემ პასუხს, რამდენად სწორად მიდის რეგულაცია, მიზანშეწონილია თუ არა აკრძალვა გარევაჭრობის, მოკლედ შევეხები ჩვენი საქმიანობის მცირე დეტალებს და ლოგიკურად გადავალ და უპასუხებ. რატომ გიხებთ შესაძლოა ამის მიხედვით გავაცნო? პირველ რიგში აღნიშნავდი ჩვენი საქმიანობის შესახებ ვინ ვართ. 1 წელი არ არის რაც ბაზარზე ვართ, ძირითადად ბათუმში გვაქვს ობიექტები და დავამატეთ თბილისიც. ვაკეთებთ იგივეს, რაც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ფრეშის ტიპის წვენების რეალიზაციას. დასაქმებული ყავს სადღაც 20-მდე ადამიანი ჩვენს ქსელში, რომელთა შემოსავალი საშუალოზე მაღალია და მინდა ხაზი გაუსვა მათ კომპეტენციას, ასე ვთქვათ, უშუალოდ ტურიზმის ინფრასტრუქტურას რამდენად კარგად ეთავსება ჩვენი საქმიანობა. ამ პიროვნებებმა იციან ჩინური, იციან ქართული და ინგლისური და რუსულზე აღარ საუბრობთ. კი ბატონო, ჩინური, კორეული, იაპონური, თურქული, სპარსული, თითქმის ყველა ენა, რომელიც შეიძლება დაჭირდეს ტურისტთან საკომუნიკაციოდ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტურისტები თავად არიან აღფრთოვანებული იმით, რომ საქართველოში წვენის რეალიზატორიც კი საუბრობს მათ მშობლიურ ენაზე. 20 დასაქმებული ადამიანი ნიშნავს მინიმუმ 20 ოჯახს, რომელთაგან ერთ წევრს აქვს მაინც საშუალოზე მაღალი ხელფასი. ეს არის ის სარგებელი, რომელიც მოაქვს ჩვენ საქმიანობას, ასე ვთქვათ, მათთვის. გარდა ამისა, ადამიანი რამდენია, გიორგი, კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, 20. 20-მდე ადამიანია დასაქმებული, უშუალოდ რეალიზაციაზე დასაქმებულია დაახლოებით 14. დანარჩენი არის დისტრიბუცია, მომარაგება და ასე შემდეგ.
გარდა ამისა აღნიშნავდი, რომ ამ ერთ წლის განმავლობაში არაერთხელ გავხდით მონაწილე ინოვაციური თუ სტარტაპ პროგრამების ფესტივალებზე თავად ვიწვევდნენ და ასე შემდეგ. რა შემდგომარეობს სწორედ ამ რეფრეშის იდეა, როცა თქვენ ამდენ ლოკაციას ასახელებთ, რომ ასე ხართ წარმოდგენილები, რატომ შეგეხოთ თქვენ, რატომ იყო საინტერესო მერის ეს ინიციატივა უშუალოდ ამაზე რომ გეტყვით, უშუალოდ ჩვენთან ერთ დღესაც მერიამ აგრძელა გარევაჭრობა, რაც ცალსახად მისასალმებელია, იმიტომ რომ გარევაჭრობა ეფუძნება ძირითადად ორ პრინციპს, უკანონოდ მითვისებული ტერიტორიების თავისუფლებას და ანტისანიტარიული პირობების გაუმჯობესებას. ამ ორი მიზნით მიმართული ნებისმიერი აქტივობა, რა თქმა უნდა, მისასალმებელია. თუმცა რატომ არ უნდა გვეხებოდეს ეს უშუალოდ ჩვენ, აი პირველ პუნქტს შევეხები, უკანონოდ მითვისებული ტერიტორიები. ამასთან დაკავშირებით ამ ერთ წლის განმავლობაში გვქონდა დაახლოებით 7-დან 8 სასამართლო დავა, როდესაც ზედამხედველობის სამსახური გვაჯარიმებდა, საქმე მიდიოდა სასამართლომდე, აბსოლუტური უმრავლესობა მოგებული გვაქვს სასამართლო პროცესების, არც ერთი გამომტყუნებელი განაჩენი, რომ ჩვენ მითვისებული გვაქვს უკანონოდ ტერიტორიები არ გვაქვს, აბსოლუტურად ყველა მოგებული გვაქვს. რა ფორმით ხართ წარმოდგენილი რეალურად? თუ არ ხართ მითვისებადი ტერიტორიის, მაგრამ ძირითადად ჩვენი ობიექტები განთავსებულია კერძო პირების იჯარით აღებულ ტერიტორიებზე, ვართ ქვემოიჯარები. დიახ. თუმცა, როდესაც კანონი შემოვიდა და მაგალითად აქვს რომელიმე რესტორანს, რომელიმე კომპანიას ან ობიექტს თავისი ტერიტორია, შეიძლება ის იყოს ხიაცის ქვეშ, შეიძლება ის იყოს გარე კაფე, იქ გვაქვს აღებული ტერიტორია. მერიის ზედამხედველობის სამსახური ცალსახად ეს ხისტად უდგება, რომ ზევიდან არ გაქვს გადახურვა, ნიშნავს, რომ გარე მოვაჭრე ხარ. რეალურად საერთოდ არ გულისხმობს გარევაჭრობის აკრძალვა, ისეთი მოწესრიგებული საქმიანობის აკრძალვას, რომელიც არც ტერიტორიის მითვისებას ეწევა, არც ანტისანიტარულ პირობებს ქმნის. მეორე პუნქტს ვიტყოდი, რომ ჩვენთან აბსოლუტურად ყველა სახარჯი მასალა, ასე ვთქვათ, არის ერთჯერადი. მომხმარებლის გარდა მისი გახსნა არ უწევს არავის, საწყობი ჯოხიც რო ჯოხია, ისიც პარკში დევს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ის ინიციატივა, რომელზეც ამ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახურის უფროსი საუბრობს, რომ სამომავლოდ შეიძლება მერიაში უკვე რაიმე კონკრეტული ფორმით იყოს, როგორც რეგულაცია ან შესაძლებლობა განხილული, თქვენთვის რამდენად იქნება მომგებიანი, ასე ვთქვათ, რამდენად გახსნის პირიქით შესაძლებლობებს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, შეიძლება ვიღაცისათვის რაღაც აკრძალოს. თუ რა თქმა უნდა ამას მიეცემა რაღაც ფორმა, რაღაც სახე, როცა უკვე ზუსტად გეცოდინება რა გზა უნდა გაიარო იმისთვის, რომ სიტყვაზე სადღაც ადგილას გახსნა ესეთი ობიექტი, რა თქმა უნდა იქნება კარგი. დღესდღეობით არ არსებობს რაღაცა მექანიზმი, რომ იცოდე ზუსტად, რომ აი ამას გავაკეთებ და შედეგად მივიღებ ერთ ობიექტს, სადაც მოხდენ მსგავს საქმიანობას. და არ დაჯარიმდება. და არ დაჯარიმდება. ყველაზე ცუდი არის ის, რომ ამ გარდამავალ პერიოდში, როგორც თავად ახსენეთ, თავად მერიის თანამშრომლებმაც არიციან რა და როგორ ურჩევნიათ აკრძალონ, ურჩევნიათ დაგაჯარიმონ, ყველაზე ცუდია, რომ კონფისკაციასაც ითვალისწინებს ეს მუხლი, რომლითაც ახლა ეს მოხდა რა რეფრეშის შემთხვევაში, გიორგი? კი, მოხდა, კონფისკაცია მოხდა დაახლოებით 1 კვირის წინ. თუმცა ეს კონფისკაციაც მოხდა პროცესების სრულ დარღვევით, არ შემდგარა კონფისკაციის ოქმი და კიდევ ბევრი ამას აკეთებს მერიის ზედამხედველობის სამსახური. ხო, მერიის ზედამხედველობის სამსახური არ ყოფილიყო, მაშინ გამოდის, რომ ვიღაცამ დაგვაყაჩა, ხო, ჩეში გამოიარა და წაიღო ყველაფერი. თუმცა ზედამხედველობის სამსახურშიც, რა თქმა უნდა, არაერთი ღირსეული პიროვნება, ვინც თავად გამოთქვამს წუხილს იმაზე, რომ აი ესე გაუგებარ სიტუაციაში ყველაზე მოწესრიგებული საქმიანობიდან დაიწყეს აკრძალვა. მაგრამ ბოდიში კონფისკაცია მიწევსო თქვენიო? მაგრამ ბოდიში დამავალეს. დამავალეს. უხსნი რომ აი ამ მუხლით, სიტყვაზე მუხლი ითვალისწინებს თვითმმართველი ერთეულის ტერიტორიაზე გარევაჭრობის აკრძალვას. თბილისში თუ ეს პრობლემა მოგვერდა, ბათუმში რა სიტუაცია? კანონმდებლობა აბსოლუტურად ყველგან ერთი და იგივეა. რაც აქ ხდება, იგივე ხდება იქ, შეიძლება ცოტა ხნის მერე. თბილისის მერიის მხრიდან შესაძლო გადაწყვეტილების შემდეგ თქვენთვის კვლავ რჩება რეალურად ეს საკითხი ბათუმში გამოწვევად, რომელიც ორმაგ სტანდარტს ითვალისწინებს ერთის მხრივ. თუმცა ეს ყველაფერი სხვადასხვა ქალაქებში ადგილობრივი მმართველობიდან გამომდინარე, რახან ეს ქვენორმატიული აქტებით რეგულირდება. და შესაძლებელია რომ დარეგულირდეს, შესაძლოა სხვა წესებიც ყოფილიყოს. თუ მიდგომა იქნებოდა ბათუმში სხვა და არა მსგავსი თბილისის. ალბათ ეს უფრო იურისტების და კანონმდებლების საქმეა რა და როგორ არის, მაგრამ მოწესრიგებადი უნდა ყოფილიყო. ამიტომ რელევანტური მე როგორც გავიგე თქვენი მონაყოლიდან თბილისის და ბათუმის შედარება არ არის, იმიტომ რომ ფაქტიურად დამოკიდებულება
ამ ტიპის გარევაჭრობის მიმართ იგივეა. აბსოლუტურად იგივეა. და პრობლემები შესაბამისად იგივეა. კი, ერთი და იგივე პრობლემები შევხვდით. რეფრეშის გეგმები, გიორგი, მითხარით მეტი. რეფრეშის გეგმები ამ წუთას არის პირველ რიგში თვითგადარჩენა, იმიტომ რომ ხანდახან იმის თქმაც მეშინია, სად გვაქვს ობიექტები, იმიტომ რომ სანამ შეიძლება გავიდე მოსწრებაზე ხარ, სტუდიიდან შეიძლება მივიდეს ვიღაცა და მოახდინოს ან დაჯარიმება, ან კონფისკაცია. მე გუშინ მოვგაწოდეთ კადრები, არ ვიცი, რამდენად შესაძლებელია რა ვაჩვენოთ, რამდენად დიდი სხვაობაა ჩვენს ობიექტებსა და მართლა იმ გარევაჭრობასთან შედარებით, ხო? გეგმები მართლა ძალიან კარგი გეგმები გქონდა, რაც კავშირში იყო ტურისტულ ინფრასტრუქტურასთან. ძირითადად ეს ყველა ეხებოდა ტურისტებისთვის, რაც სწრაფით თან წაიღე პროდუქციის მიწოდებას, ჯანსაღის მოწესრიგებულის, მაგრამ ამ ეტაპზე გეგმა გვაქვს ის, რომ რაღაცა ჩვენი ადგილი ვნახოთ ბაზარზე და კანონი რაღაცნაირად მოვირგოთ, ვაჩვენოთ ვიღაცას, რომ ჩვენ არ ვართ გარემოვარდნილი. კომუნიკაცია ამაზე არც ყოფილა გარდა ადმინისტრაციული ჯარიმებისა. წერ ელოდები, გადაგამისამართებენ. ერთი კონკრეტული ბიზნესი ნამდვილად საკმარისია იმისათვის, რომ მერიის გადაწყვეტილებას ამ თემას დაკავშირებდა გეგმებს კიდევ უფრო აქტიურად მივადევნოთ თვალე და რა თქმა უნდა დავინტერესდეთ, როგორ იქნება მათი პოზიცია. ოღონდ ამასობაში ამ ეთერს თუ უყურებენ თბილისის მერიის შესაბამისი მესეურები და დაინტერესდებიან კომპანია Refresh-ით, აი ამ ქსელის ისტორიით და პირადად გიორგი გოგეშვილის მონაყოლით, მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება მასთან გასაუბრება. თქვენი საიმისოთ, რომ წყობრად და სწორად დაალაგდეს ის, რადგან როგორ ბრძანებთ, ჯერჯერობით ფიქსს აგზელებთ და ეს იმედია მიიღებს წყობრდა ნორმალურ სახეს, ოღონდ ეს კარგი იქნება თუ მოხდება ბიზნესთან შეთანხმებით და კოორდინაციით. ნაკლებ ჯარიმებს და მეტგანვითარებას უსურვებ Refresh-ს. ჯერჯერობით არც ერთ ჯარიმა არ გადაგვიხდია, ყველა გასაჩივრებული რაც იყო, ყველა დაგვიყვანა ყოფილა სასამართლო. მაგრამ სტრესულია, შიში კარგს ვერ აკეთებ. არა, შიში და სტრესში ბიზნესის კეთება გამორიცხულია. Refresh წარმატებები. გიორგი, მე ერთი სურვილი მაქვს. ვიდრე დაგემშვიდობებით, რომ თქვენი შემდეგი მონაწილე იყოს, რომ თბილისის მერიიდან დაგიკავშირდნენ და ცდილობდნენ სიტუაციის თქვენთან კონსულტაციების შედეგად უკვე აკოლ ნორმატიულ ჩარჩოებში მოქცევას. მადლობა კომპანია Refresh-ი, გიორგი გოგეშვილი, ამინდის პროგნოზი არის და სულ მალე შემოგვიერთებიან ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამიანი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. Forbes-მა დათვალა მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების ქონება და მიმდინარე თვის ნომერში რეიტინგიც განაახლა. ამდენად შეცვლილია სია წინა წლის მონაცემებთან შედარებით, ვინ დაწინაურდა, ვინ ამოვარდა, ან საერთოდ ვინ გადავიდა რეიტინგიდან, ათეულიდან თუ ასეულიდან, მაგრამ მაინც რატომღაც მგონია, რომ ისინი პირველ ათეულზე გააკეთებენ აქცენტს და ისინი არიან კი მარიამ ადამიანი და ანუკა ჯოხაძე, რომელსაც
ჯერ ქართულ Forbes-ის რეიტინგში და შემდეგ უკვე საერთაშორისოში ოქროდრას ვუსურვებ. წარმატებული ეთერი მეგობრებო. დილამშვიდობის ანა გიორგი, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ პლანეტის უმდიდრეს დაუცეულის ქონება განსაცვიფრებელ 1.2 ტრილიონ დოლარს უტოლდება. ეს არის თანხა, რომელშიც უხეშად რომ გავთვალოთ მექსიკის წელიური ეკონომიკის დოლარის ეკვივალენტია ეს თანხა. დედამიწის უმდიდრესი ადამიანი და 100 მილიარდი ამერიკული დოლარის მფლობელი ამაზონის გენერალური დირექტორი ჯეფ ბეზოსია ლიდერი ამ რეიტინგის. მის ელექტრონული ვაჭრობის გიგანტის აქციების ფასი კი 12 თვეში 59%-ით გაიზარდა, რამაც მის ქონებას 39 მილიარდი შემატა. ეს კი ერთ წელიწადში ნანახი ყველაზე დიდი მოგება, რაც კი ოდესმე დაფიქსირებულა. აქვე დავამატებ, რომ ბეზოსი ასევე ვაშინგტონ პოსტისა და ავიაკოსმოსური ფირმა Blue Origin-ის მფლობელიც გახლავთ. ბეზოსის ეპიკურსის დასთან შედარებით ცხადია მხოლოდ ზღვაში წვეთია რიგით მეორე მილიარდერის ბილ გეიტსის ქონების 4 მილიარდ დოლარიანი ზრდა. თუმცა ამ მაჩვენებლით მან Forbes-ის სიაში მეორე პოზიცია დაიკავა. ქონების ჯამური ღირებულება კი 90 მილიარდი ამერიკული დოლარია. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ Microsoft-ის თანადამფუძნებელი 1995 წლიდან ლიდერ პოზიციას მხოლოდ მე-6-ად ემშვიდობება. ანუ სულ რაღაც 6 მილიონით ჩამორჩება ბილ გეიტსი, მესამე ლიდერი ბილ გეიტს, მესამე მილიარდერი უორენ ბაფეტი, რომელიც იანვარში Berkshire Hathaway-ის ორი აღმასრულებელი ვიცე-თავმჯდომარის პოზიციაზე დაწინაურდა. ეს შეგვიძლია სადავეების გადაბარების მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებად განვიხილოთ, რასთან დაკავშირებითაც ერთობ დიდი მოლოდინი თუ ინტერესი არსებობს მსოფლიოში. ბაფეტი კი ჩვეული მოტივაციითა და ენთუზიაზმით განაგრძობს Berkshire-ის მართვას, რომლის აქციების ფასი შარშანდელის შემდეგ 16%-ით არის მომატებული. მეოთხე ადგილი კი ბერნან არნომ დაიკავა, რომელიც ჯამში 72 მილიარდი დოლარის მფლობელია, ხოლო მისი ფუფუნების იმპერიის LVMH-ის რეკორდულმა შედეგებმა და გარიგებამ, რომელიც ლამის მთელი კრისტიან დიორის შესყიდვებს ითვალისწინებს, არნოს ქონებით 30.5 მილიარდი დოლარით გამსხვილება განაპირობა. გამოცემა Forbes-ის მონაცემებით მდიდარი ადამიანების სიაში მეხუთე პოზიცია დამსახურებულად მარკ ზუკერბერგმა დაიკავა. თუმცა სოციალური ქსელის Facebook-ის აღმასრულებელი დირექტორი წნეხის ქვეშა იმ შესაძლო როლის გამო, რომელიც სოციალური მედიის გიგანტს ჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში რუსეთის ჩარევასთან დაკავშირებით. მიუხედავად ამისა, კი კომპანიის აქციათა ფასი გასულ წელს 32%-ით გაიზარდა და ზუკერბერგის ქონებას 15 მილიარდი დოლარი შესწინა. ხუთეულში ვერ მოხვდა, თუმცა 70 მილიარდი დოლარის ქონებით მე-6 ადგილი დაიკავა ამანსიო ორტეგამ, რომლის ქონების უმეტესი ნაწილიც Inditex-ს უკავშირდება, რომელიც ყველაზე უკეთ მოდის ქსელ ზარათი არის ცნობილი. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ უკანასკნელი მოდის ტენდენციებით დავაკმაყოფილოთ მომხმარებლების მოთხოვნები, ამბობს ორტეგა, თუმცა მიუხედავად ამისა, კომპანიის აქციათა ფასები მაინც დაეცა და მის ქონებასაც შესაბამისად 1.3 მილიარდი დოლარი მოეჭრა. ჩამოთვლილ მილიარდერებზე არანაკლებ გავლენიანია მექსიკის ბიზნესმენი კარლოს სლიმ ელტუც, რომელიც ამ დროისთვის 77 მილიარდ ამერიკულ დოლარს ფლობს. სლიმი Forbes-ის ბოლო მონაცემებით წელს 12.6 მილიარდ დოლარს უტოლდება მისი ქონება და უფრო მდიდარია ვიდრე შარშან იყო. მისი ტელეკომუნიკაციების ფირმის აქციების ნახტომი წელს განუსაზღვრელია, შედეგად მან Forbes-ის სიაში მე-7 ადგილი დაიკავა და არც აკაპირებს გაჩერებას სამომავლოდ. ნოემბერში კი ჩას კოხის კომპანია კოხ ინდუსტრიის ავენჯრული კაპიტალის განყოფილება ჩაუშვა, რომელსაც მისი შვილი ჩაუდგა სათავეში. განყოფილება ასევე უკვე გაუძღვა 150 მილიონიან საინვესტიციო პროექტს, რომელიც ისრაელის სამედიცინო აპარატურის სტარტაპისთვის გამოიყო. ჩარლზ კოხი მერვე ადგილს 60 მილიარდი ამერიკული დოლარით იკავებს. Forbes-ის ამავე რეიტინგში კოხ ინდუსტრიის ვიცე-პრეზიდენტიც ლიდერობს. ნოემბრის თვე კომპანიისათვის განსაკუთრებით შემოსავლიანი აღმოჩნდა. მათმა საინვესტიციო განყოფილებამ 650 მილიონი ლარი მოუტანა და ის ასევე მფლობელი არის Time Inc-ის, რომელიც 2.8 მილიონიანი შესყიდვების საქმეში დაბანდა. დევიდ კოხის ანგარიშზე ჩარლზ კოხის მსგავსად 60 მილიარდი დოლარი ირიცხება. კოხების ოჯახის შემდეგ მეათე ადგილს 58.5 მილიარდი ამერიკული დოლარით ლარი ელისონი იკავებს. მიუხედავად იმისა, რომ ის კომპანიას ბაზარზე ამაზონის მსგავსი მეტოქი ჰყავს, მისი აქციების ფასი 13%-ით მაინც გაიზარდა. იმის გათვალისწინებით, რომ ელისონი კომპანიის მხოლოდ მე-4-ს ფლობს, წინა წლებთან შედარებით ის 3.8 მილიარდით გამდიდრდა. Forbes-მა ამ რეიტინგში კიდევ მრავალი საინტერესო პერსონა გაგვაცნო. ჩვენ კი საუბარი მე მგონი მარიამ კიდევ რომ არ გაგვიგრძელდეს, მაყურებელს ჯობია რომ მომდევნო 10 მილიარდის შესახებ უკვე სიუჟეტში ვნახოთ დეტალები. I'm New York City Mayor Mike Bloomberg. თქვენი
შემოსავლის გაზრდა არის კომპენსაცია გაწეული მუშაობისა დღეს და მომავალში, არამც და არამც წარსულში, ამბობს ნიუ-იორკის ყოფილი მერი და კვლავაც წარმატებულად აგრძელებს თავისი ფინანსური მედია ფირმის Bloomberg-ის მართვას. მის ანგარიშზე Forbes-ის ბოლო მონაცემებით 50 მილიარდი ამერიკული დოლარი ირიცხება. მაიკლ ბლუმბერგს მცირედით ჩამორჩება Google-ის თანადამფუძნებელი ლარი პეიჯი, რომლის შემოსავლები 48,8 მილიარდი ამერიკული დოლარია. პეიჯი ასევე ცნობილია თავისი საძიებო სისტემით, ალფაბეტითაც ბოლო წელს კი ბიზნესმენის ქონება 8,1 მილიარდით გაიზარდა. შემდეგ ადგილს ლარი პეიჯის პარტნიორი სერგეი ბრინი 47,5 მილიარდი ამერიკული დოლარით იკავებს. გავრცელებული ინფორმაციით, ამერიკის უმდიდრესი იმიგრანტი დაახლოებით 100 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეცხარჯობს მსოფლიოს ყველაზე დიდი დირიჟაბლის ასაშენებლად, რომელსაც ის როგორც პირადი მოგზაურობისთვის, ისე ჰუმანიტარული დახმარების მისაწოდებლადაც გამოიყენებს. Forbes არც Walmart-ის დამფუძნებლის ვაჟი ჯიმ უოლტონი გამორჩენია, რომლის მმართველობის ქვეშაა რეგიონალური ბანკიც. მისი ქონება კი ამ დროისთვის 46,4 მილიარდი ამერიკული დოლარია. უოლტონების ოჯახის კიდევ ერთი წარმომადგენელი რობსონ უოლტონიც მილიარდელთა რიგებში ერთ-ერთ მოწინავე პოზიციას იკავებს. მისი ქონება 46,2 მილიარდი ამერიკული დოლარია. ის კვლავაც აქტიურადაა ჩართული ოჯახურ ბიზნესში. ხოლო რაც შეეხება ელის უოლტონს, მისი როლი ყველაზე ნაკლებადაა გამოკვეთილი საოჯახო ბიზნესში. თუმცა Walmart-ის აქციების რაოდენობით თუ ვიმსჯელებთ, ის მსოფლიოში ერთ-ერთი მდიდარი ქალია. უოლტონების ოჯახის შემდეგ ჩინეთში, კონკრეტულად კი მაჰუანტეგის ბიზნესში ვინაცვლებთ, რომლის ფირმის წარმატების ფორმულაც აპლიკაცია WeChat-ზე გადის. შესაბამისად გაიზარდა შემოსავლებიც და დღეს უკვე 45 მილიარდ დოლარს აჭარბებს. Forbes-ის მილიარდერთა სიის ოცეულს კი ლორეალის მემკვიდრე, ფრანსუაზ ბეტანგურ მეიერი, ინდოელი მაგნატი მუკეში ამბანი და ელექტრონული ვაჭრობის მსხვილი ქსელის, ალიბაბას დამფუძნებელი ჯეკ მა ასრულებენ. საქართველოს პირველმა ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში გამართული საჯარო ლექციის მიმდინარეობისას მთავრობის 4-პუნქტიან გეგმასა და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ურთიერთობის კონტექსტში განაცხადა, რომ მთავრობის ხედვა წარმატებული გამოდგა და ამის დასტურია ფონდის მიერ რამდენიმე კვირის წინ გამოყენებული საგადასახადო რეფორმების შეფასება, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოხვდა მსოფლიოს 5-ელში როგორც წარმატებული საგადასახადო რეფორმების გამტარებელი ქვეყანა. ამ განცხადების სიზუსტით ფაქტმეტრი დაინტერესდა. თემის მოკლე მიმოხილვას თათია ჩაფიჩაძე გაგვაცნობს, რის შემდეგაც უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა შეხვედრისას აქცენტი მთავრობის 4-პუნქტიან გეგმასა და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ურთიერთობაზე გაამახვილა და ის დაასახელა საგადასახადო რეფორმების კუთხით მსოფლიო 5-ელში მოხვედრის ერთ-ერთ დადასტურებადაც. თუმცა ეკონომიკის მინისტრს ერთი მთავარი დეტალი დარჩა ყურადღების მიღმა, რომელიც კვლევის საანალიზო პერიოდს უკავშირდებოდა. 4-პუნქტიანი გეგმა, როგორც ალბათ ყველას გვახსოვს, პრემიერ-მინისტრმა 2016 წლის 29 ნოემბერს წარადგინა და ის გულისხმობდა ეკონომიკურ განათლების საჯარო მმართველობისა და სივრცითი მოწყობის რეფორმას. ეკონომიკური რეფორმა მოიცავდა კერძო სექტორის წახალისებასა და გაძლიერებისკენ მიმართულ ღონისძიებებს, მათ შორის საგადასახადო სტიმულების ხარჯზე. მოცემულ პროგრამაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტად მოგების გადასახადის რეფორმაა მოხსენებული, რომლის თანახმადაც გადასახადებისგან გათავისუფლდა მოგების რეინვესტირებული ნაწილი. თუმცა შესაბამისი ცვლილება საგადასახადო კოდექსში მხოლოდ 2016 წლის მაისში შევიდა, დაბეგვრის ახალი წესი კი 2017 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა. შეეხება საქართველოს დასახელებას წარმატებული საგადასახადო რეფორმების გამტარებელ 5 ქვეყანას შორის, რაზეც ვიცე-პრემიერი საუბრობდა, აქ საუბარია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ყოველკვარტალურ გამოცემაში ფინანსები და განვითარება მიმდინარე წლის მარტში გამოქვეყნებულ ნაშრომზე, რომელიც თავის მხრივ ეყრდნობა ავტორთა ჯგუფის უახლოეს პერიოდში გამოსაქვეყნებელ კვლევას. აღნიშნულ ნაშრომში საქართველოსთან ერთად კიდევ რამდენიმე ქვეყანა, კამბოჯა, ლიბერია, უკრაინა და გაიანაა მოყვანილი, რომელიც წარმატებული მაგალითი ქვეყნებისა, რომელთაც მოახერხეს საგადასახადო რეფორმების პირობებში გაიზარდა საგადასახადო შემოსავლები.
უშუალოდ გამოქვეყნებული ნაწილი ფოკუსირებულია საქართველოს მაგალითზე გამოცემაში მითითებულია, რომ განხილულია საგადასახადო რეფორმები 2004-2015 წლების მონაკვეთში. ანალიზში ყურადღება ასევე გამახვილებულია ვარდების რევოლუციის შემდგომ პერიოდში გატარებულ რეფორმებზე, გადასახადების რაოდენობისა და განაკვეთის შემცირებაზე, საგადასახადო კანონმდებლობის გამარტივებასა და მხარდამჭერ ღონისძიებებზე, მათ შორის ინფორმაციული ტექნოლოგიების აქტიურ დანერგვასა და კორუფციის აღმოფხვრაზე. წარმატების საზომად მოყვანილია ასევე საგადასახადო შემოსავლების მთლიან შიდა პროდუქტთან ფარდობის აღზრდის მაჩვენებელი ბიუროკრატიისა და გადასახადების შემცირების პირობებში. ამრიგად დიმიტრი ქომსიშვილის მიერ წარმატებული შედეგის განმაპირობებელ ფაქტორად დასახელებული ეგრეთ წოდებული 4-პუნქტიანი გეგმა კვლევაში გაანალიზებულ პერიოდთან დროში აცდენილია და ლოგიკურად ის კვლევის შედეგებზე გავლენას ვერ მოახდენდა. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. ამ კვლევის შედეგად ფაქტმა დაადგინა, რომ დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადება არის ტყუილი. ამ თემაზე გავაგრძელებთ სტუმრებთან ერთად საუბარს. სტუდიაში გვეწვნენ მიხეილ ჭელიძე, მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაციის პრეზიდენტი და ზურაბ ჯაფარიძე, ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩის ლიდერი. ზაზა აბაშიძესთან ერთად მოსპეცლობთ მათ. ზაზა დილამშვიდობის მიესალმებით ჩვენ სტუმრებს. დილამშვიდობის მოგესალმებით. პრინციპში თათიამ სრულად გაგვაცნო ჩვენ ფაქტ-ჩეკის სტატია. ერთ დავამატებთ და კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებლებს, რომ ფაქტ-ჩეკმა ამ შემთხვევაში ქუმსიშვილის განცხადებას ტყუილი დაუწერა, შესაბამისად არც ერთი იქ მოყვანილი მაგალითი არ შეესაბამებოდა სიმართლეს და შესაბამისად მე აქედან გამომდინარე უკვე პირდაპირ გადავალ კითხვით, რომ ზურაბ ჯაფარიძეს დავუსვამ, რამდენად ასე ვთქვათ, აღარ გამოდის სწორედ ეს კითხვა, მაგრამ ეთანხმებით მაინც ქუმსიშვილის განცხადებას იქიდან გამომდინარე, რომ საგადასახადო რეფორმების კუთხით საქართველოს მოწინავე ქვეყნების ხუთეულში არიან, ზოგადად 2012 წლის მერე ამ მიმართულებით თქვენ რა შეფასება შეგიძლია გაუკეთოთ ხელისუფლების მოქმედებაზე, პრინციპში იქამდელი პერიოდი შეგვიძლია კონტრასტის მიხედვით მოვიხილოთ იმას. თვითონ ქუმსიშვილის განცხადებას რაც შეეხება, გასაგებია არანაირ კავშირში არ არის იმ რეფორმებთან, რომელიც გატარდა წინა წლებში, რომელიც არის საუბარი ამ საერთაშორისო ფონდის ამ კონკრეტულ რაღაც კვარტალური ანგარიში თუ გამოცემულობა არის. ამაში, თუმცა ზოგადად ეგეთი რაღაცები ახასიათებთ ხოლმე მთავრობის ეკონომიკა ეგეთი რაღაცა არის, რომ ხშირ შემთხვევაში არის რაღაცები, რასაც ერთი მთავრობა გააკეთეს, მეორე მთავრობა აღარ არის ხელისუფლებაში და შინაგანში ამ გატარებულ რაღაცა რეფორმებს პოზიტიური შედეგი მოახშენდა მომავალ წლებში. მე მართლა 100% დაწმუნებული არა თუ რაღაცა ხუთმეტად ჯერ, ამიტომ 100% დაწმუნებული რომ ისო დღეს საქართველოს ეკონომიკა არსებობს და მუშაობს და თუნდაც ისო რეცესია არ ქონია და უკან არ წავსვლათ მიუხედავად იმისა რა რაღაცა გაუგებრობა და არა კოორდინირებულება და არა რაღაცა ერთიანი მიზნის არ არსებობა და ერთიანი ხედვის არ არსებობაც გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში, ეს ყველაფერი არის მის დამსახურება რეფორმების თავის დროზე მართალ ახალბენდუქიძემ გაატარა, მათ შორის თუნდაც საგადასახადო კუთხითაც, მაგრამ ეკონომიკას ეგეთი რაღაც ახასიათებს, როგორც გითხარით, რომ რაღაცა რეფორმები, რომელსაც ერთი ხელისუფლება გაატარებს, მერე შემდეგი ხელისუფლება უბრალოდ მიიწევს და ადამიანების შემთხვევაში რთულია ხოლმე მიზეშედეგობრივი კავშირის დაჭერა, რომ ეს რეალობა ვთქვათ რაღაცა პოზიტიური რაც გვაქვს, ეს არის იმ წინა წლებში გაკეთებული რაღაცის. ეს ახლა მათ შორის ნეგატივსაც, ანუ პირიქითაც ხდება ხოლმე, რომ მაგათად ხელისუფლება გამოდის და ძალიან ბევრ ფულს გამოყრის მაგათად ბაზარზე და ახარჯავს და ამის შედეგად დაარტყავს რამდენიმე წლის შემდეგ ინფლაცია და ხელისუფლებაში უკვე სხვა ძალა არის მაგ შემთხვევაში და ადამიანები იმ დროს გრძნობენ, რომ ვაიმე ეხა ფასები გაიზარდა და ამ ხელისუფლების ბარემ მაშინ შეიძლება წინა ხელისუფლების გაკეთებული ხდება და პირიქით დამსახურებული რაღაცა ქება არ ხდება იმ ხელისუფლებას, რომელმაც სიამდვილეში გაატარა რაღაცა რეფორმა. ამ შემთხვევაში შემიძლია ამ რეალობასთან გვაქვს საქმე. ამ ხელისუფლებას პირველად არ არის ხა ბევრჯერ გავუკეთებია მსგავსი რაღაცა, როდესაც წინა ხელისუფლების დროს გატარებული რაღაცა რეფორმები უბრალოდ მიუწერია, ან მათ შორის ახლა რომ დადიან ხოლმე და სადღაც რაღაც პრეზენტაციებს ატარებენ ხოლმე საუბრობენ რაღაცა რეფორმებზე, იგივე იუსტიციის სახთან მიმართებაში მაგალითად, ხშირ შემთხვევაში სწორედ რაღაც იმ რეფორმებზე არის საუბარი, რომელიც წინა ხელისუფლების დროს გადაგამტა. ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, პირველად არ გაუკეთებიათ, რა ვიცი. ზოგადად რეფორმებს რაც შეეხება, კი ცხადე ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, მაშინ მე მახსოვს, როდესაც საუბარი იყო ამაზე, რომ საგადასახადო ტვირთი მნიშვნელოვნად შემცირებულა ფორმალურ ტვირთზე არის საუბარი, თორე არაფორმალურად ისედაც არსებობდა ეგ ტვირთი. რეალურად იქ რაზეც ახლა საერთაშორისო საავტო ფონდი საუბრობს, რომ ამ საგადასახადო ტვირთის შემცირების ფონზე და გადასახადების რაოდენობის შემცირების ფონზე მოხდა საგადასახადო შემოსავლების და რეალურად მოხდა უბრალოდ გათეთრება რაღაცების, იმიტომ რომ მანამდე უბრალოდ იმ რეალობაში შეიძლება საგადასახადო ტვირთი უფრო მეტიც იყო, ან შეიძლება იგივეც იყო, უბრალოდ ეს ფული ვიღაცების ჯიბეებში ილექებოდა და არ მიდიოდა თეთრად მიუჯეჭდა, შემდეგ სახელმწიფო ამას ვერ განკარგავდა. ამ რაც მოხდა იდეაში იყო ისო საქართველოს დაადასტურა, ისაც მანამდე იდეაში არაერთხელ თეორიათაც დადასტურებულა და პრაქტიკულადაც, რომ საგადასახადო ტვირთის შემცირებით რეალურად შეიძლება მოხდეს ის, რომ ეკონომიკაში პირიქით მეტი სტიმულები გაჩნდეს, საგადასახადო ბაზა გაგეზარდოს, ის შედეგად შეიძლება მეტი გადასახადები აკრიფო, რაც იდეაში ჩვენ ვაჩვენებთ. რეალობის თვალი გაუსწორა შეგვიძლია ისე თქვა. კი, კარგი, კონკრეტ კარგი ისეთი ისტორიული პრეცედენტის შექმნით, არ არის რაღაც უნიკალური, მარტო ჩვენ გავკეთებია, მაგრამ არის კიდევ ერთი დადასტურება იმ თეორიის, რა თეორისაც მე პირადად მაგალითად ჯერა. ამ შემთხვევაში ბატონო მიხეილ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე
ეგრეც უნდა გამეორდე, იგივე კითხვით უნდა გამოვიდეთ. თქვენ ასე ვთქვათ, მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაციის თავმჯდომარე ხართ, უშუალოდ აი პროცესში ხედავთ რეფორმებს და მათ შორის ინიციატივებს, როგორ შეაფასებთ, შეგვიძლია ვთქვათ, ამენად ეთანხმებით თქვენს ბატონი ქუმსიშვილის განცხადებას და როგორ ხედავთ თქვენ ამ მიმართულებით თქვენი შეფასება როგორ იქნება საგადასახადო კუთხით ხელისუფლების მიერ გავრცელებული პროცესების? კი ბატონო, საგადასახადო კუთხით ფაქტებით რო ვილაპარაკოთ, ერთია კვლევა და მეორე ფაქტები, მნიშვნელოვნად ახლა კი რა თქმა უნდა რეფორმები ცალსახად ეს დაიწყო 2007 წლიდან დაიწყო და გრძელდება და კარგი ისაა რომ ეს გაძლიერდა. ამ მთავრობის პირობებშიც ძალიან ბევრი საგადასახადო ინიციატივა შევიდა, შემინა დაუშვათ ესტონური მოდელის მოგების გადასახადზე და ასე ვთქვათ საგადასახადო დავალიანებების კუთხით, რაც მცირებით ძალიან დიდი ტვირთი იყო, დაუშვათ უზრუნველყოფა გჭირდებოდა, როდესაც დავალიანების გადავადება გინდოდა და ამ შემთხვევაში 50,000 ლარზე აიწია დაუშვათ 100,000 ლარამდე, გამოძიება არ იწყება დაუშვათ გადასახადის შემცირება, ესეთი მომენტები არის, მთლიანობაში ასოციაციის სახელით ამ რეფორმებს დადებითად ვაფასებთ. ხა უბრალოდ კვლევის შედეგებში არა ვარ ეს კატასტროფული, მაგრამ მთლიანობაში ტრენდი კაია და ყოველდღიურად ასე ვთქვათ უკეთესობისკენ მივდივართ. პრინციპში ამ კვლევაში მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, არ ყოფილა ასე ვთქვათ 2012 წლის შემდგომი პერიოდის მიმოხილვა, იქიდან გამომდინარე, რომ გამოქვეყნებული ანგარიში იქამდე 2004-დან 2013-მდე პერიოდს მოიცავდა, მთელი აქცენტირება იყო 2007 წლისა და ამ კახაბენ დუქიძის ცნობილ რეფორმებზე. პრინციპში უშუალოდ 4 პუნქტიან გეგმაზე შეგვიძლია გადავიდეთ, უკვე რაღაც საკმაო პერიოდი გავიდა ამის მერე 2 წელი ხო დაახლოებით. თავის დროზე ძალიან დიდი იმედები დამყარდა ამ 4 პუნქტიან გეგმაზე. აი ეს მთავრობის უშუალოდ ეს 4 პუნქტიანი გეგმა როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ, აი თუ დაინახეთ საბოლოო ჯამში, გარდა იმისა, რაც უკვე ისაუბრეთ, ერთი ნაწილი იყო პრინციპში სხვა მიმართულებით განათლება იყო. ორი რაღაცა არის, რაც ჩანს ამ 4 პუნქტიდან. ერთი ეხება, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ, ერთი ეხება ეკონომიკურ ნაწილს და ამ საგადასახადო საკითხებს, რასაც დროში კი გაიწერა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გავაკეთეს ეს მოგების გადასახადის რეფორმა. იგივე ესტონურ მოდელს რო ეძახიან, რასაც რავით მეც მაშინ ხარი დაუჭირე. უბრალოდ კარგი იქნებოდა, რომ მაგ რეფორმის პარალელურად სხვა გადასახადები არ აეწიათ, იმიტომ რომ თავიდან ჩანაფიქრი შეიგიყო, რომ მეტი ფუნა დარჩენილიყო ეკონომიკაში და ამის ეფექტი ეგეც უნდა ყოფილიყო, გარდა იმისა, რაღაც გრძელვადიან ეფექტზე ყოფილიყო გათვლა, რომ ინვესტირება მოხდება უფრო მეტი ვიდრე აქამდე ხდებოდა, მაგრამ ეს არ მოხდა, მაშინ მთავრობამ გადაწყვიტა, რომ დამატებით სხვა ფული ამოეღო, რომ ბიუჯეტი დაებალანსებინა და შემომისად პრაქტიკულად ყველა სხვა გადასახადი, ისი გაზდაც კი შეეძლოთ, რაც ლიბერტი აქტით არ არის შეზღუდული, ყველაფერი გაზარდეს, ძირითადად აქციის წამოვიდა, ამიტომ ყველაზე მეტი დატვირთვა. მაგრამ მაინც კარგი იყო, მათ შორის კიდე სხვა საგადასახადო ცვლილებებიც იყო, მე დავეთანხმები, რომელსაც მე მივესალმებოდი, მათ შორის რაღაც იყო, რომელიც 2013 წელს მქონდა მე შეტანილი, მაგალითად დეკრიმინალიზაცია, გარკვეული მუხლების 2013 წელს მქონდა შეტანილი მე ბევრი მუხლები და იქნა რაღაცა ნაწილი მაშინ ყველაფერთან ჩამიგდეს, მაგრამ მე რაღაცა ნაწილი ამოიღეს და რაღაცა ნაწილი თვითონ შეიტანეს და გაიტანეს და მაინც კარგია. ეს ნაწილია ჩემს რაც ჩანს, ასევე ჩანს რაღაც სიმცითი მოწყობა ქვია, რაღაც ეგეთ უხერხული სახე, მაგრამ მე ეგრე გამიხილა მაგას რაღაცა ბევრი ფულის ხარჯავს ინფრასტრუქტურაში და ეს ნაწილი ჩანს რეალურად წლევანდელი ბიუჯეტი ნახოთ 2 მილიარდია მარტო ინფრასტრუქტურაზე ჩადებული, აქედან მარტო მე მგონი 800 მილიონი მარტო წელს მიდის, მე მგონი მარტო იმ ავტობანზე. ამ ნაწილში იდეაში რას თქვეს რაღაცები კეთება. სხვა თემები ჩვენ შევიდაოთ, რამდენად ღირს ამხელა ფულის დახარჯვა დღეს. ან ხარისხი როგორ კეთდება ეს კომპონენტი არის. ამ დეზიპარავენ აქედან რაღაც ეკიდე სხვა თემებია, მაგრამ ზოგადად ამ 4 პუნქტიდან ჩემს რაც ჩანს, რომ რაღაც ყურადღება ექცევა და რაღაცას მიყვებიან მართლა რაღაც ნაბიჯები იდგება, ეს ორი მართლობა რაღაცას მე ვხედავ. სხვა რაღაცებში რავით განათლებაზე იყო. კი განათლებაზე იყო, თუმცა რაც მე ბუნდოვანი იყო, იმიტომ რომ კონკრეტული რაც ინსტრუმენტები ბუნდოვანება ჯერჯერობით რაც გამოიხადა წინა მინისტრის დროს იყო რაღაცა ვაშლების დარიგებაში და რაღაც ღაპრებზე საუბარში და ისე წავიდა ხა ეს ადამიანი რომელსაც ახლა ვიცნობ პირადად, მაგრამ ისე წავიდა რეალურად არაფერი დაუტოვებია და ჯერჯერობით ახალი მინისტრის რომ მოვიდა, რაიმე კონკრეტული მართლა საუბარი ყოს განათლების სისტემის რეფორმაზე, მე არ მსმენე ჯერჯერობით რაც მესმის არის ის რომ რაღაცა ბაკალავრიატი 4 წლიდან მახსოვანებად იქნება 3 წლიანი, ამით არაფერი არ შეიძლება ჩემი აზრით, კარდინალურად ცვლილებები არის გასატარებად დასაშლელია მთელი სისტემა რეალურად და მეორე რაც მოვისმინეთ იყო რომ რაღაცა მასწავლებლებს ტესტებს რო ჩაუტარებენ, რომ ტრეინინგებს რო წავიდნენ მასწავლებლები დაბრუნდებიან, მე შევამოწევთ რომ რამდენად მართლა იყენებენ მუშაობაში ტრეინინგზე რაც ისწავლეს ეს ვარო. ეს არ მგონია რომ სერიოზული იყო საერთოდ, ანუ თუ შევხედავთ მასშტაბს რა პრობლემები გაქვს განათლების სისტემაში დღეს საქართველოში, არ მგონია სერიოზული იყოს ის რომ ახალი განათლების მინისტრი მოვიდა და აი ესეთ რაღაცებზე ლაპარაკობდეს, მას შეეძლო ჩემი აზრით თავით ნაჯახით უნდა იდგეს და უნდა ანგრევდეს სისტემას თავიდან ბოლომდე და იხსნიდეს რეალურად ისეთი სისტემა როგორ შეიძლება აეწყოს სახელმწიფოს დახმარებასთან სახელმწიფოს გარეშე, ხომ ჩემი ხედვა ხომ ასეთ დაკავშირებით, მაგრამ მაინც ეს სისტემა რომელიც უპასუხებს 20 წლის მერე სამყაროში გამოწვევები იქნება და მათ შორის საქართველოს რეალობაში აღმოჩნდება 20 წლის მერე, აი იმ გამოწვევებს როგორ უპასუხებს
ის ყველაფერი და ამაზე საუბარიც არ არის გულაპარაკებიან რაღაც პატარ-პატარა რაღაცა იმაზე. ჯერჯერობით რაღაც გენერალურ გეგმაზე ასე ვთქვათ რეფორმირების საუბარი არ ყოფილა განათლების მიმართულებით, ისედაც 4 პუნქტიან გეგმაში ყველაზე ბუნდოვანი ეს ნაწილი იყო, იმიტომ რომ კონკრეტიკა მაინც არ იყო ასე ვთქვათ ამ ნაწილში. ბატონო მიხეილ, მე საგადასახადო ნაწილს მეუბრუნდები. ერთი არის პრინციპში თქვენც ისაუბრეთ უკვე ის დადებითი ასე ვთქვათ ნაბიჯები რაც ხელისუფლებამ განახორციელა ხელისუფლებებმა პრინციპში. თქვენ როგორც უშუალოდ აი პროცესში მონაწილეები ადამიანს რა შეგიძლიათ სათხედოთ თავარ გამოწვევას, აი თუ არის ესეთი ნაწილი, რის შესაძლოსაც თქვენ ისურვებდით, ასე ვთქვათ, ან სად არის საჭირო რეფორმირება ამ მიმართულებით, თუ არის პრაქტიკაში ისეთი, ასე ვთქვათ, მაგალითები, რომელიც გვაჩვენებს, რომ რაღაც ხანერად უნდა იყოს კანონმდებლობაში და საჭიროებს ცვლილებებს. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ აქ 4 პუნქტიანი გეგმიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში შეიქმნა მცირე და საშუალო ბიზნესის სახელმწიფო განვითარების სახელმწიფო სტრატეგია, ანუ რაც 5 პუნქტია, 5 მთავარი მიმართულებაა და ერთ-ერთი აქედან არის განათლება და აქ უფრო მეტად აქცენტირება არის პროფესიულ განათლებაზე, აქ უფრო ეს იგულისხმება, იმიტომ რომ ბიზნეს აქ უფრო ჭირდება, ასე ვთქვათ, პროფესიული კადრები უფრო ჭირდება და აქაც გარკვეული მნიშვნელოვანი ცვლილებებია გადადგმული, ანუ ახალი კანონი შემოდის, რომელიც უკვე სამუშაოზე დაფუძნებულ განათლებას, ანუ ეგრეთ წოდებულ დუალურ განათლებას ითვალისწინებს, რაც ცალსახად ქვეყანას ძალიან წაადგება ბიზნესს. ანუ ეს შემიძლია თქვა და ის რომ სივრცითი მოყრა და ის ინფრასტრუქტურა რომ უნდა განვითარდეს, ეს ცალსახაა, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცა ებმის, ანუ როგორც შიდა ეკონომიკა, ასე ტურიზმის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. ბიზნეს სახლის კონცეფციას ერთი ფანჯრის პრინციპი იქნება, ესეც ჯერ მშენებლობის პროცესში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეც ძალიან კარგი იქნება, როდესაც ბიზნეს მხოლოდ ერთ-ერთეულთან ექნება შეხება და ყველა სახელმწიფო სერვისი გაიყიდება ერთ ადგილას, ესეც მნიშვნელოვანია. პრინციპში იუსტიციის სახლი რაღაც ამის მოდელად შეგვიძლია განვიხილოთ, თუ მაინც უფრო რაღაც კონკრეტული ბენეფიტები ამ შემთხვევაში. გარკვეული თავის სპეციფიკა აქ არის ყველა სახელმწიფო სერვისზე, ყველა სამინისტრო თუ წინა ხაზი თუ აქვს, ის წინა ხაზი ყველა გადავა ერთ ადგილას და ასე ვთქვათ, მიმოსვლა აქეთ-იქით ბიზნესს არ დაჭირდება, რაც პრინციპში მე ისევ დაუბრუნდები გითხრას, თუ არის ისეთი ნაბიჯი, რასაც ურჩევდით, რომ განახორციელოს ხელისუფლებას, თუ კრიტერიულობით ესეთი კეთრი და კრიტიკულად აუცილებელი არ დგას, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში. კი ბატონო, მე ურჩევდი, რომ გაგრძელდეს ეს საგადასახადო ადმინისტრირების თუ რამე ხარვეზებია დაუშვათ, რომ გამოსწოდოს უფრო მოქნილი იყოს, ასე ვთქვათ, სისტემა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რაზეც არის საუბარი ძალიან აქტიურად, რომ სასტარტო კაპიტალის თემატიკა ქვეყანაში უზრუნველყოფის გარეშე დარეგულირდეს, იმიტომ რომ მაინც ბარიერია, იმიტომ რომ მცირე ბიზნეს და მიკრობიზნესი უზრუნველყოფა არ გააჩნია და შესაბამისად ფულის მოძიება ბიზნეს დასაწყებად არ აქვს. ამას ბევრი ეთანხმება, ბევრი არ ეთანხმება, მაგრამ ჩემი ასე ვთქვათ აზრით, კი, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ბიზნესი შეიძლება წააგოს და ის ფული გაიფლანგოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას მე უყურებ როგორც ბიზნეს ინკუბატორს სივრცეში, ანუ 100-დან თუ დაუშვათ 10 და 15 ბიზნესიც თუ გადარჩა, მე ვთვლი, რომ ის ფული დანარჩენი რომელიც დაიკარგა, ვთვლი, რომ ღირს ამათ, იმიტომ რომ ის 15 ბიზნესი გაიზრდება და ასაქმებს ხალხს და გამოსავლიანობა დაახლოებით 70%-ს ვარაუდობენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 15%-იც რო იყოს ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, თქვენი პოზიცია პრინციპში სანამ ჩვენ რაღაცა სრულისგან წავალთ, შეგვიძლია უკვე გუშინ გაკეთებულ განცხადებებზე მამუკა ბახტაძის და ასევე პრემიერის მერამ საგადასახადო მიმართულებით იგეგმება ჩვენ სტუდიაში შემოსვლამდე საუბრობდით. აქაც პრინციპში მეტნაკლები ბუნდოვანობა მაინც დარჩა იქიდან გამომდინარე, როგორც ყოველთვის საქართველოში ახალ ინიციატივებს იმ წამსვე არ ახლავს კონკრეტიკა ხოლმე. თქვენი პრინციპი ორივესთან ეს კითხვა მექნება. კი, ჩაშალა მაინც, თუმცა ყველაზე დიდი პრობლემა რაც ინიციატივებს ამ ქვეყანაში განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წელიწადია თან ახლავს არის რომ არაფრით არ ხდება ჯიუტად მისი იმპლემენტაცია. ზოგადად მთავარ პრობლემად გამოვყოფთ იმას რომ გადაწყვეტილებების მიღება ნელ-ნელა იმსგავსება რეზო გაბრიაძის რაღაცა ფანტასტიკურ ნოველებს ან ჟანრს თემატიკას და ტემპიანი არ ვიცი ხა ნებისმიერი სოსო მომენატრებოდა ხოლმე ავტორად ამ თემას. კაი, უკაცრავად ზურა და მიშა ჩაგეწერეთ საზასტრო. პრინციპში საერთო კითხვა მექნება ამ შემთხვევაში ბატონ ზურას მიმართო პირველ რიგში, რა გაიგო გუშინდელინა და რას ელოდება და ასევე წინა პრაქტიკები. მე ფინანსთა მინისტრის არ მომისმენ, რაც მოსმე იყო პრემიერის განცხადება და იაში მე ისეთ სულიერ ყველაფერს ხას უჭერ, რაც სახელმწიფოს ჩააჩოჩებს მაქსიმალურად შორს და რაც ადამიანებს და მათ შორის ბიზნესს მიცემს საშუალებას, რომ თავისუფლად ისუნთქოს და მეტი რაღაცები გააკეთოს და რაც მოისმენს ამ ინიციატივა იდეაში აქ
გადადგმული ნაბიჯი იყო, ამიტომ ცხადია ახლა სამივეს მომხრევა, თუმცა ვეთანხმები გიორგის როდის გააკეთებენ კაცმა არის განსაკუთრებით ის მესამე ნაწილი, რომ ონლაინ შეეძლოს არარეზიდენტ პირს საქართველოში დარეგისტრირდეს და ბიზნესი აკეთოს და ანგარიშები გახსნას და იდეაში საქვეყნოდან მართოს აქ რაღაცები ისი პრეცედენტები იდეაში არსებობს რამდენიმე განვითარებულ ქვეყანაში. ამას თუ გააკეთებენ ფანტასტიკური, ყველაზე რთული გასაკეთებელი რაც გააცხადეს ეს მგონია და მგონია ყველაზე მეტად დროში ეს გაიცალება. ეგ არა, გამოგაჩენ შემთავარი. გუშინ არის ანონსი, აი იმის მერე მე მგონი არ ძინავს არავის ბიზნესმედიიდან. რომ მართლა რაღაცა ისტორიული რეფორმა რო დაანონსეს. არ იცი ეგა? შუშა ხო არ იმას ქერი ადონე თვალე. ანუ ფინანსთა მინისტრმა ეს ყველაფერი ხომ მოყვა და ბოლოს რომ ეს რა არისო? ჩვენო ეხლა ისეთ რამეს გავაკეთებთო? ფლობს ინფორმაციას, რაც არის საუბარი. იცით რაზე იქნება საუბარი? ჩემი აზრით სასტარტო კაპიტალზე იქნება. ეგ არის ისტორია გამბავი ის იქნება. რაღაცა ისტორიულია ჩემი აზრით. ხო, მე პრინციპში განცოტების ღიმილის მომგრეულ ნაწილზე გადავედით, მე მგონა შავი ჯიპების ნაწილსაც ვიტყოდი. არა, ეგ არის ისტორიული. ანუ ეს მაგრამ შავი რო არის პრობლემა და არა ჯიპი. შავი ხო. რაღაც კიდევ მნიშვნელოვანი არის ის ბიუროკრატია როგორ მუშაობს მაგას აჩვენებს იდეას ან უბრალოდ რო ეთქვა პრემიერს რომ შავი მანქანები არ იყიდო თუ არ უნდა აუკრძალოთ რომ ესე რომ უთხრა რომ შავი არ იყიდო თუ მაინც ყიდულობენ ის საინტერესოა ეგ ნორმად რამდენად აღსრულდება იმდენად დიდი სიყვარული არის შავი ნუ იდეაში თუ რახან ის არის დაჟჯადი იქნება ხო რაღაც თვალსაჩინო მაგრამ რაღაც ფორმით და მაგ ტელეაზერი ეგ არის რომ დაჟჯადი რახან იქნება ამიტომ ვეღარ გაბედავ მან მეორე ნაწილიც არის შავი ფერის მანქანა ცნობილია რომ უფრო ძვირი ღირს ყოველთვის შესაბამისად რაღაც შეგვიძლია დადებითი ტენდენციას დავინახოთ რომ ეს შავი და წითელი თუ არის ამ შემთხვევაში შავი უფრო ძვირია და უფრო ნაკლებს გავხარჯავთ მაშინ სასტარტო კაპიტალს და გუშინდელ ბრიფინგზე მინდა კითხოთ თქვენში ფასები ის რაც გუშინ მოვისმინეთ იყო 3 პუნქტი და თქვენ ამბობთ რომ ის რაც დაანონსა ფინანსთა მინისტრმა საუბრობთ და იყოს ეს მაგრამ ჩვენ რატოღაც დაგვიშთა მოლოდინო კიდევ სხვა სიახლეს უნდა ველოდოთ რას შეცვლის რეალურად თქვენი გადმოსახედიდან და იმ ადამიანების გადმოსახედიდან ვინც ასოციაციაში გაერთიანებთ ანუ ამ ინიციატივამ ორს გამოყო ერთი არის რომ ზენადები და ანგარიშ ფაქტურა ერთიანდება ეს ცალსახად კარგია იმიტომ რომ ერთს რო გამოწერდი მე მეორე გიწევდა ან თუ გამოგიწერდა ელოდებოდი დაუშვათ ანგარიშ ფაქტურას უდես გამოგიწერნენ და დაუშვათ სანამ არ გამოგიწერნენ დეკლარაციას ვერ აბარებდი ანუ ეს თემა ერთხელ რომ გამოიწერება დასრულდება ეს მომენტი და მეორე ანუ მიკრობიზნესის და არამეწარმე ფიზიკური პირების ჩართულობა ეკონომიკაში ანუ ბიზნესი არ იყო დაინტერესებული რომ მიკრობიზნესიდან დაუშვათ რაღაც ხელნაკეთი რაღაცა იყიდა იქიდან გამომდინარე რომ 15% მას უნდა გადაეხადა მყიდველს უნდა გადაეხადა ბიუჯეტში ეხლა თუ მიკრობიზნესის ზენადებს გამოწერს უკვე გადასახადი აღარ იქნება ჩვეულებრივად პირველი პუნქტი თუ უბრალოდ სამუშაოს ამარტებს და რეალურად ბიუროკრატიას აკლებს ახლა არ მგონია ეს თანხობრივად რამეში გამოიხატებოდეს ამ მეორე შემთხვევაში ელოდებით თუ არა ან თუ გაქვთ რაიმე ვთქვათ წინასწარი ფინანსთა სამინისტროსგან მოკვლევის შედეგები რომ აი ეს რაღაცა შეცვლის ამ რიცხვებში ან გაყიდვას გაზრდის ან რაღაც ფული დარჩება რეგიონში კონკრეტული ციფრები არ არის მაგრამ ნუ შეგრძნება ცალსახად ის არის რომ როდესაც ანუ ბიზნესი აი მაგალითად ნებისმიერი ბიზნესი არ წახვალ და არ იყიდი ხელნაკეთს დაუშვათ მიკრობიზნესი და იქიდან გამომდინარე 15% არ გინდა გაძროთ და წახვალ დაუშვათ რაღაც მაღაზიაში იყიდი აქედან გამომდინარე და მეორე არამეწამე ჩვეულებრივი ფიზიკური პირები რაღაცას როდესაც ყიდიან ყველას ეშინია და დაუშვათ საგადას დოკუმენტს არ წერენ შესყიდვის აქტს ასე ვთქვათ იქიდან გამომდინარე ეშინიათ რომ მე გადასახადი შეიძლება არც მოუწიოთ თუ ნამეტი არ აქვს არ უწევთ მაგრამ მაინც ეშინიათ და მე ეს ბიზნეს აწვება და ბიზნესი იხდის ამაზე მე ანუ 15 ან 20% გააჩნია ვისგან ყიდულობს და აქედან გამომდინარეც მინიმალური გადასახადი დაწესდება ცნობილი არ არის ჯერ ეს არ იქნება 15 ყოველ შემთხვევაში შეიძლება იყოს ერთი შეიძლება არ ვიცი ეს ყოველ შემთხვევაში მინიმალური გადასახადს გადაიხდის ბიზნესი და ყველაფერი იქნება ოფიციალურად და ის ნაკითი საქონელი უკვე ბიზნესში აღრიცხვაში მოახვედრებს და ჩვეულებრივად გამჭვირვალე იქნება ყველაფერი რაც გამოიწვევს იმას რომ არამეწამე და მიკრობიზნესის ანუ ჩართულობა ინკლუზია ეკონომიკაში მნიშვნელოვნად გაიზრდება. სასტარტო კაპიტალზე მეტი ხომ არ იცით კიდევ რას გულისხმობს ანას მეტის გაგების სურვილი კრიზისი ყოველ შემთხვევაში საუბარია იმაზე რომ უზრუნველყოფა არ იყოს ანუ ეხლა რაც არსებობს დაუშვათ სახელმწიფო პროგრამები ყველა ხდება ბანკის გავლით და ყველა ითვალისწინებს უზრუნველყოფას რაც ძალიან კარგია ზოგადად მაგრამ არ არის გარკვეული ნაწილი რომელიც უფრო მცირე ბიზნესი რომელიც ვერ ახერხებს ამ შემთხვევაში ბიზნესის მხრიდან შემოწმება ხდება და რაღაც რისკების სხვადასხვა რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში უკვე სასტარტო კაპიტალზე არის საუბარი რომ არ იყოს უზრუნველყოფა კი, რა თქმა უნდა, რისკები მაღალი იქნება, გამოსავლიანობა დაბალი იქნება, ყველა ვარიანტში 100 დაფინანსებულიდან შეიძლება ყველა ვერ გადარჩეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ჩემი აზრით, გარკვეული ამ ეკონომიკის ამ ეტაპზე ეს რისკი ხირს და სახელმწიფომ ეს უნდა გააკეთოს. შემდგომებსაც მოგიპატიჟებთ შაიზე. მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. საზა, მადლობა შენ.
შეაჯამოთ. პრინციპში შეგვიძლია შევაჯამოთ ახალი ინიციატივები, რომელიც პრემიერ-მინისტრმა და ფინანსთა მინისტრმა გააჟღერა, დადებითად შევხვდით და ყველას თანხმობა გვაქვს, თუმცა ველოდებით როგორ აღსრულდება, ასე ვთქვათ, საქმეში, რადგან პრობლემები მუდამ იყო ამ ქვეყანაში ხელისუფლებების მხრიდან, ხოლო ფაქტ-ჩეკის ვერდიქტს კიდევ ერთხელ გავახსენებ მაყურებლებს, რომ ამ შემთხვევაში დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადება იყო ტყუილი და არ შეესაბამებოდა სიმართლეს. საზააბაშიძეს სტუმრობდნენ მიხეილ ჭელიძე, მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაციის პრეზიდენტი, ზურაბ ჯაფარიძე, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის ლიდერი. მადლობა ამ არჩეულებრივ ტრიოს საინტერესო საუბრისთვის. გავაგრძელებთ ამ ყველაფერს გააუცილებლად შემდეგ კვირაში კიდევ რაღაცა იდეები გვაწუხებს თემაზე. სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ლიკა ქარდავა ერთ-ერთი აქტუალური თემით, გუშინდელით აღთვალინებული ვარ იმ პრეზენტაციით, რეალურად რაც ჩატარდა საკმაოდ მაღალ დონეზე და ინტერესი, რომელიც Colliers International Georgia-ს მიერ ჩატარებული კვლევით, რომელიც სააგენტო აწარმოებს საქართველოსთან ერთად მათ ჩაატარეს, მართლაც ძალიან დიდი იყო, გადავსებული დარბაზი, ფეხზე მდგომი ბიზნესმენები, ექსპერტები, ინტერესი, სულ მალე მოკლედ ლიკა თავის სტუმრებთან ერთად Colliers International-ის წარმომადგენელი და აწარმოებს საქართველოს წარმომადგენელი გვეტყვის ამ კვლევის დეტალებს. არ უნდა გადაართოთ. მაღალი დონის სასტუმროებში ფასები მცირდება, ბაზრობებს კი თანამედროვე ტიპის სავაჭრო ცენტრები ანაცვლებენ. ასეთია უძრავი ქონების ბაზრის კვლევის შედეგი, რომელიც Colliers International Georgia-მ სააგენტო აწარმოებს საქართველოში მხარდაჭერით მოამზადა. ეს კვლევა მოიცავს სასტუმროების, კომერციული, საოფისე, საცხოვრებელი, სასაწყობე უძრავი ქონების და ასევე გართობის სექტორის მიმოხილვას. კვლევამ ქვეყნის მასშტაბით ძირითადი 3 ქალაქი თბილისი, ბათუმი და ქუთაისი მოიცვა. ლიკა ქარდავა სტუმრებთან ერთად სულ რამდენიმე წამში გააგრძელებს თემაზე საინტერესო საუბარს. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. დილა მშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. როგორც ადამ აღნიშნა, დღეს ჩვენ ვიხილავთ უახლეს კვლევას, რომელიც საქართველოს სააგენტო საწარმოო საქართველოში ინიცირებით ჩატარდა და ასე ვთქვათ, ორგანიზება ამ კვლევას გაუკეთა Colliers International Georgia-მ. კვლევა საკმაოდ მასშტაბურია და მიმოიხილავს უძრავი ქონების სექტორის პრაქტიკულად ყველა მიმართულებას, როგორც არის საცხოვრებელი უძრავი ქონება, კომერციული, სასტუმრო, ინდუსტრიული და ასევე გასართობი უძრავი ქონება. უფრო დეტალურად კვლევის მიგნებების შესახებ, ტენდენციების და უძრავი ქონების სექტორის უახლოესი, ასე ვთქვათ, ყველაზე ცხელი პროგნოზების შესახებ ჩემი სტუმრები მოგახსენებენ ბატონი გიორგი დარჩია, რომელიც სააგენტო აწარმოებს საქართველოში ანალიზისა და კვლევის დეპარტამენტის ხელმძღვანელია და ასევე ირაკლი კილაურიძე, რომელიც Colliers International Georgia-ს გენერალური დირექტორია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. პირველ რიგში ბატონ გიორგი, თქვენთან მაქვს შეკითხვა, რატომ გადაწყვიტა აწარმოებს საქართველოს აღნიშნული კვლევის ინიცირებას და რა იყო ძირითადი მოტივატორი, ასე ვთქვათ, აი ამ პროექტის? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენს ნებართვით მინდა მიუსამძიმრო მინდელის მაღაროში დღეს მომხდარი უბედური შემთხვევის დროს დავუბრუნდ ოჯახებს. იცით, მოხდა ეს შემთხვევა. ძალიან სამწუხაროა და ჩვენც ვერთდებით ამ სამძიმარს. რაც შეეხება თქვენ კითხვას, ჩვენი სააგენტო, როგორც იცით, წარმოდგენილი არის 3 ძირითადი მიმართულებით. ეს არის ადგილობრივი მეწარმეობის ხელშეწყობა და განვითარება, ექსპორტის ხელშეწყობა და განვითარება და ინვესტიციების ხელშეწყობა და განვითარება. მას შემდეგ, რაც საქართველოს ეროვნული საინვესტიციო სააგენტო შემოუერთდა ჩვენ სააგენტოს. უძრავი ქონება კი სოფლიოს ყველა ეკონომიკის განუყოფელი ნაწილია და ამეთანხმებით არც ერთი ბიზნესი, არც ერთი ეკონომიკური აქტივობა უძრავი ქონების გარეშე არ ოპერირებს და მისი კომპონენტია. ჩვენთვის ამ ნიშნით ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ინვესტიციების ჯგუფისთვის ეს არის ერთ-ერთი მსხვილი მიმართულება. ისინი ყოველთვის ხვდებიან ადგილობრივ უცხოელ ინვესტორებს და ესაუბრებიან ჩვენ ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელების თემებზე. აქედან გამომდინარე, უძრავი ქონება ძალიან საინტერესოა. ასევე დამეთანხმებით, რომ სასტუმრო და მასპინძლობის ინდუსტრია ზოგადად იზრდება საქართველოში, შემოვიდა უკვე რამდენიმე საერთაშორისო ბრენდი ადგილობრივ ბაზარზე და რეინვესტირებაზეა საუბარი, რეგიონებში გასვლაზეა საუბარი და ამ ტრენდის შენარჩუნებისთვის, ამ ტრენდის ზრდის ხელშეწყობისთვის გავაკეთეთ ეს კვლევა და დაუკვეთეთ
ისეთ სანდო და მაღალი დონის კომპანიას, როგორც არის Colliers International Georgia. ძალიან საინტერესოა და ალბათ უძრავი ქონების სექტორის ყველა მოთამაშისთვის ეს არის ერთგვარი ნავთობი იმისთვის, რომ მათ დაგეგმონ თავიანთი სამომავლო გადაწყვეტილებები და საინვესტიციო გადაწყვეტილებები მიიღონ და მყიდველების მხარეს, ასე ვთქვათ, მიიღონ რაციონალური და გონივრული გადაწყვეტილებები. ირაკლი, თქვენთან მაქვს შეკითხვა კვლევის დეტალებთან დაკავშირებით. რა არის ძირითადი მიგნებები, რით ხასიათდება უძრავი ქონების სექტორი 2017 წელს და რამდენად მიმზიდველი არის ის ინვესტორებისთვის? ლიკა, ალბათ, როცა ლაპარაკობთ რაღაც მიგნებს, ჯობია რომ სექტორებად გავყვეთ. ყველაზე დიდი სექტორი, ყველაზე აქტიური სექტორი ამ ბოლო წლების განმავლობაში არის მაინც საცხოვრებელი უძრავი ქონება და განსაკუთრებით დიდი წილი მოდის მაინც თბილისზე. სხვა შორის 2017-ში თბილისში რეკორდული რაოდენობა ტრანზაქციების განხორციელდა და დაახლოებით 27000 ტრანზაქცია იყო, რაც თუ შევადარებთ 2012 წელს, დაახლოებით 5 წლის წინ, თითქმის ორმაგის და არის რა. რეკორდული მაჩვენებელია. საკმაოდ მაღალი ტემპი არის, ბოლო 5 საშუალოც რო დავითვალოთ, საკმაოდ ეს ნიშნავს, რომ ის მოთხოვნა, რომელიც არის უძრავ ქონებაზე თბილისში, არის ძალიან ჯანსაღი და ძალიან მზარდი. როგორია მოთხოვნის სტრუქტურა, ანუ როგორ ნაწილდება ეს მოთხოვნა ახალაშენებულ კომპლექსებზე და ვთქვათ მეორადი მოხმარების უძრავ საცხოვრებელ 2012 თუ შევხედავთ ახალაშენებულების, ანუ პირველადი ბაზრის წილი საკმაოდ ცოტა იყო, თუმცა ახლა ტენდენციას ვხედავთ, რომ ეს უთანაბრდება თითქმის ერთი და იგივე მაჩვენებელზე არის დაახლოებით ნახევარი მოდის ახალაშენებულ სექტორზე და დაახლოებით მეორე ნახევარი მოდის, ასე ვთქვათ, მეორად ბაზარზე, რასაც ფასების დინამიკასაც შეეხება. თვითონ სტრუქტურა ამ გაყიდვების და ტრანზაქციების მაინც ბოლო პერიოდში ვხედავთ, რომ უფრო დაბალი და საშუალო სეგმენტის წილი მთლიანი ტრანზაქციების რაოდენობაში იზრდება. ნუ შესაბამისად შეწონილი ფასიც ტენდენციურად დოლარში გამოსახული პატარა კლება გვაქვს, თუმცა ეს უფრო სტრუქტურული შეწონილი ფასის კლება არის, ვიდრე კონკრეტულად თვითონ საბაზრო ღირებულების კლება არის. პეტრი, ასე ვთქვათ, შემცირება ფასების არ არის ეს ტენდენციური. ბუნების მიხედვითაც რო შევხედოთ, მან კლება შეიძლება საერთოდ არ იყოს უკვე თუბანში პირველიც დაიყოს. აქ უბრალოდ წილი დაბალ ბიუჯეტიანი ბინებისა იზრდება და შესაბამისად შეწონილი ფასის საშუალოც ხო, რომელიც უფრო არითმეტიკული კლებაა, ვიდრე რეალურად ეკონომიკური. მესმის. რაც შეეხება ბათუმს, ბათუმი თბილისის შემდეგ ერთ-ერთი ასე ვთქვათ უძრავი ქონების ტრანზაქციების თვალსაზრისით აქტიური გეოგრაფიული არეალია. როგორი სიტუაცია ბათუმში და ვთქვათ ახალი მშენებლობების წილი როგორ არის წარმოქმნილი კვლევის შედეგად? ბოლო 2 წელიწადს თუ დავაკვირდებით, პირიქით ზრდის ტემპი კიდევ უფრო მაღალია ვიდრე თბილისში. დაახლოებით 40%-ით არის გაზრდილი ტრანზაქციების რაოდენობა. ნუ რაც ბუნებრივია, ეხლა ბათუმი მაინც უფრო ტურისტული ასე ვთქვათ ადგილი არის და ძირითადად საშუალო და მაღალი სეგმენტის უძრავი ქონება მაინც უცხოელებზე იყიდება. ანუ სწორედ ეს კითხვა მქონდა ვინქმნის მოთხოვნას, ანუ დღეს რეალურად ძალიან ბევრი სვავს კითხვას, საიდან მოდის ამდენი მყიდველი, ანუ საიდან იქნება ეს მოთხოვნა. საინტერესოა აი ამ ნაწილშიც რომ საკურორტო ადგილებში ძირითადად მაინც არის ეს უცხოური ინვესტიცია, ეს უცხოელი რო ყიდულობს ბინას, თქვა ბათუმში, ესაც ინვესტიციად ითვლება. შესაბამისად ეს ძირითადად უცხოელებზე მოდის, რაც შეეხება თბილისში. თბილისში მაინც მომხმარებლები არიან ისევ ქართველები და ძირითადად ეს ხდება ურბანიზაციის გაზრდის ხარჯზე, ანუ ქალაქები იზრდება, თბილისიც იზრდება და შესაბამისად მეტი ადამიანი, ასე ვთქვათ, არაურბანული ადგილიდან გადმოდის ურბანულში და ხდება ტრანზაქციების მოთხოვნის და ძალიან კარგი. ირაკლი, ჯამურად თქვენი ასე ვთქვათ კვლევის შედეგების თანახმად 235 პროექტი, დასრულებული პროექტი ჩაბარდა თბილის და ნუ საბინაო ფონდ შეემატა 11160 ბინა. როგორი მოლოდინია 2018 წელს, როგორ განვითარდება ეს pipeline-ი, როგორია ამასთან მიმართებაში? მიმდინარე პროექტები, რაც არის ახლა მშენებლობის დღის მდგომარეობით 2017 წლის ბოლოს მდგომარეობით არის 525 პროექტი. აქედან ეს არის დაახლოებით 33000 ბინა და კვადრატულობაში რო გადავიანგოთ დაახლოებით 3 მილიონი კვადრატული მეტრის მშენებლობა მიმდინარეობს დღეს მხოლოდ თბილისში. ესე იგი, რას ნიშნავს ეს, ანუ რას შეცვლის ბაზარზე, როგორ შეიცვლება მოთხოვნა და რა გავლენას მოახდენს აი ესეთი მზარდი მიწოდება საბოლოო ფასებზე?
აქ ძალიან მნიშვნელოვანი ფასებზე რო ვსაუბრობთ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მოთხოვნა როგორ მიყვება ამ ყველაფერს რა. ჩვენი პროგნოზებით მოთხოვნა არის საკმაოდ დიდი და ეს გაგრძელდება, გამომდინარე იქიდან რომ მაინც ქვეყანა როგორ ეკონომიკურად ვითარდება, ეს ნიშნავს რომ ქალაქებიც გაიზრდება, ანუ შესაბამისად მოთხოვნის ნაწილი საკმაოდ ჯანსაღი იქნება. ვფიქრობ რომ ეხლა დღესაც დეველოპერებს რო კითხოთ ძირითადად გარეუბნებში ვინც აშენებს, ანუ გაყიდვის დიდი, ასე ვთქვათ, პრობლემატიკა არ დგას, თავარია რომ ასე ვთქვათ იპოვოს მიწა, სწორი პროექტი შექმნა და ააშენო ეს, ანუ გაყიდვის პრობლემა დღეს არ უდგათ ძირითადად დეველოპერებს. ნუ რასაკვირველია ახლა თუ უფრო ცენტრალურ უბნებში საუბრობ და სადაც უფრო პრემიუმ კლასი არის, იქ ფასების კონკურენცია მეც, მათ შეიძლება უფრო სირთულეები იყოს, მაგრამ გარეუბნებში თუ მიწოდება იქნება ფაქტურად ბაზარი მთლიანად ითვისებს ამ. აქ შეგეკითხებით ირაკლი განაშენიანების გარკვეულ შეზღუდვებთან მიმართებაში და ახალ რეგულაციებთან მიმართებაში რა შეიცვლება? ანუ მოხდება თუ არა ფასების აწევა უძრავქონებაზე და ამას გარდა კიდევ რა ცვლილებები შეიძლება ელოდოს ბაზარი? რეგულაციები მაინც ვფიქრობ რომ შეიძლება რაღაც ეფექტი კონდეს მოკლევადიან პერიოდში, თუმცა საშუალო და გრძელვადიან პერიოდში მაინც ფასების დინამიკას მოთხოვნა და მიწოდება და არეგულირებს, ანუ ბაზარი მაინც ადაპტირდება ნებისმიერ რეგულაციასთან და ნუ მე ვფიქრობ რომ შეიძლება რაღაც მოკლევადიან ეფექტი კონდეს, თუმცა ეს პირიქით ახლა რეგულაციები, სწორი რეგულაციები განსაკუთრებით ამ დეველოპერულ სექტორში მით უმეტეს როცა ასე ჩქარა იზრდება ქალაქი, ძალიან მნიშვნელოვანია რომ კონდეს რომ ეს ქაოტური განაშენიანება არ მივიღოთ და პირიქით ხარისხი მოძრავი ქონების იმ ახალი უბნების რომლებიც შეიქმნება თბილისში და სხვა ქალაქებშიც იყოს სწორად დაგეგმარებული. კი ბატონო. ბატონმა გიორგი მახსენა სასტუმროების ბრენდებთან დაკავშირებით, ანუ დღესდღეობით ძალიან ბევრი უკვე საერთაშორისო ბრენდია წარმოდგენილი ბაზარზე და ეს ტენდენცია გრძელდება. თქვენი პროგნოზის თანახმად ეს მზარდი სასტუმროების რაოდენობა ოთახის რაოდენობაშია გადაყვანილი და 2021 წლისთვის 6754 ახალი ნომერი უნდა შეემატოს ბაზარს. რას ნიშნავს ეს ანუ სასტუმროების ნაწილში როგორ განვითარდება ბაზარი? რა ვთქვათ, როგორ შეიცვლება იგივე დღიური რეიტები, ეგრეთ წოდებული ADR, ან იგივე occupancy-ის მაჩვენებლები, დატვირთულობის კოეფიციენტი, უახლოესი 1 წლის განმავლობაში და უფრო ვთქვათ საშუალო გრძელვადიანი პერიოდის განმავლობაში, როგორია თქვენი მოლოდინები? სექტორში ალბათ საინტერესო დაკვირვება არის ის ასევე რომ საერთაშორისო ოპერატორების წილი ბაზარზე მნიშვნელოვნად იზრდება. დღეს 2017 წლის დაახლოებით 20% უჭიროთ მათ ბაზრის, ამ სასტუმრო ნომრებით თუ დავიანგარიშებთ. და შემდეგი 3-4 წლის განმავლობაში პროგნოზირებთ რომ 40%-მდე გაიზრდება მათი წილი მთლიანად ბაზარზე. რაც შეეხება ფასებს და დატვირთულობას, მე მაინც ვფიქრობ რომ მოთხოვნა იმდენად ზრდადი არის და ჯანსაღად ზრდადი არის. ეს ტურიზმის ზრდა გაყვება აი ამ ასე ვთქვათ ამ ზრდას სასტუმროების. გაგრძელდება, კი, და ეს იწვევს ამ მიწოდებას განსაკუთრებით საინტერესოა თუ დავაკვირდებით იმ ტურისტების რაოდენობის დაზე, რომელიც მაგალითად მგზავრობს თვითმფრინავით, მათი რაოდენობა ძალიან არის გაზრდილი და ეს პირდაპირ ინდიკატორი არის, ეს ის ადამიანებია, რომლებიც ამ სასტუმრო სექტორს მოიხმარენ. ამიტომ მანდ ძალიან დიდი ზრდა არის და აქედან გვინდა ჩვენ პროგნოზირებთ, რომ დატვირთულობები სასტუმროებში როგორც მინიმუმ შენარჩუნდება დაახლოებით 70%-ის პარკლებში, ეს არის საერთაშორისო ბრენდების ფასებზე გამომდინარე საკმაოდ აგრესიული მიწოდებისა, მე არ ვლაპარაკობ ერთ და ორ წელიწადში, ან შემდეგ 3-4 წლის განმავლობაში, რომელიც ის პროექტები, რომელიც შევა შეიძლება რაღაც გავლენა იქონიოს. თუმცა მაინც თბილისს რო შევადაროთ ახლა სხვა აღმოსავლეთ ევროპის ქალაქები, თბილისი აშკარად ლიდერი არის იმ ფასებით, რომელსაც ჩვენთან საერთაშორისო ოპერატორები აღწევენ. შესაბამისად მომგებიანობის მაჩვენებლებით ახლა ჩვენ ძალიან ბევრ კვლევას თვითონ სასტუმროების თვითსაც ვაკეთებთ ძალიან ბევრ ფიზიბილიტებს, ანუ ასე ვთქვათ, მათ ბიზნეს გეგმებს ვამზადებთ და მათი მომგებიანობას რო ვადარებთ, ახლა მაგალითად აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ოპერატორებთან ჩვენთან მნიშვნელოვნად მაღალი მომგების, ასე ვთქვათ, ინდიკატორები აქვს ვიდრე აღმოსავლეთ ევროპაში. ეს ნიშნავს, რომ ინვესტორისთვის ჩვენთან უფრო საინტერესო არის ინვესტირება ამ სექტორში, თუნდაც რო შევადაროთ აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპას. ძალიან კარგი. ირაკლი, რაც შეეხება საცალო და კომერციულ მიმართულებას უძრავი ქონების, აქაც არის გარკვეული, ასე ვთქვათ, რაღაც ცვლილებები თვითონ ბაზრის შიგნით, ანუ სტრუქტურული გადაალაგებები, შეინიშნება ტენდენცია სავაჭრო ცენტრებისკენ გადანაცვლების და street retail-ის ჩანაცვლება გარკვეულწილად ხდება ახალი, უკვე ესეთი ტრადიციული თანამედროვე სავაჭრო ცენტრებით. აი ამ კუთხით რა მოლოდინები
მოლოდინებია, ანუ რა ძირითადი მიგნებებია კვლევაში და რა მოლოდინებია, ანუ როგორ განვითარდება ბაზარი, რა დაემართება იგივე ვთქვათ განაკვეთებს, დატვირთულობა როგორ იქნება, ვთქვათ, როგორია პროგნოზები და ახალ ბრენდებს თუ ელოდება ბაზარი. კი, მაგალითად ახლა თუ შევადარებთ 2014 წელს, მაგალითად თანამედროვე სპეციალიზირებული სავაჭრო ცენტრების წილი მთლიან მიწოდებაში იყო დაახლოებით 30%, 32%. დღეს მათი წილი უკვე გაზრდილი არის და თითქმის 50% არის. ნუ ეს რასაკვირველია ხდება იმ ტრადიციული სავაჭრო ფართობების, ასე ვთქვათ, ჩანაცვლების ხარჯზე, რომელიც დღემდე მოდის. და ვფიქრობ ეს ძველებული, ასე ვთქვათ, ბაზრობები წილი დღეს ახლა მაგალითად 34%-ია და ჩვენ პროგნოზირებთ, რომ მათი კლება საერთო მიწოდების წილში გაგრძელდება. გამომდინარე იქიდან, რომ მაინც ეს სუპერმარკეტების დიდი ოპერატორები, სავაჭრო ცენტრები მაინც ვითარდებიან, ახალს ხსნიან და ნელ-ნელა ანაცვლებენ. რასაკვირველია არის კიდე ბუნებრივი ზდაც მოთხოვნის, თუნდაც ძირითადად მათი განვითარება მაინც არსებული მოთხოვნის მიწოდების ჩანაცვლებით ხდება. ძალიან კარგი. იმ ფონზე, როდესაც შეინიშნება პრაქტიკულად უძრავი ქონების ყველა მიმართულებაში, ესეთი დიდი, ასე ვთქვათ, ბიძგები, პოზიტიური ბიძგები, თქვენ როგორც საქართველოს სტრატეგიული მიმართულების წარმომადგენელი, გიორგი, როგორ ხედავთ, ანუ როგორ შეიძლება ეს ინფორმაცია დაპოზიციონირდეს ინვესტორების თვალში, წარმატებით და როგორია თქვენი სამოქმედო გეგმა იმისთვის, რომ ეს, ვთქვათ, ამ კვლევის შედეგმა მოიტანოს რეალური სასიკეთო შედეგები ქვეყნისთვის. კი ბატონო. როგორც ირაკლიმ უკვე აღნიშნა, ტენდენცია სასიკეთოა, მაგრამ კიდე დავამატებდი, რომ კვლევამ გამოკვეთა რამდენიმე მიმართულება, სადაც ეხლავე შეგვიძლია ჩავერიოთ, თუნდაც ჩვენი სააგენტოს საინვესტიციო ჯგუფი და გავააქტიუროთ, რასაც ვაპირებთ კიდეც უახლოეს დღეებშიც და მე ამოვყოფდი სპადა გამარჯვებელ სექტორს. აქ მოთხოვნა არის და მიწოდების ზრდის საშუალება კიდევ არის. გამოვყოფდი გოდერძის და ბახმაროს სამთო კურორტებს. გამოვყოფდი ბაის ტურიზმს, ამასთან დაკავშირებით კონვენშენ ცენტრის პროექტი უკვე მზადდება ჩვენთან სააგენტოში და ძალიან მალე დაიძრება ეს თემა. კიდევ რას შეიძლება ითქვას. გუდაური ახსენეთ, თქვენი სტატისტიკის თანახმად და კვლევის შედეგების თანახმად გუდაურშიც, ბოლო წლებში მკვეთრი ზრდა ფიქსირდება ტრანზაქციებში. შეიძლება გამოიყოს ბათუმში და ქუთაისში, იმიტომ რომ თუ საუბრობთ თბილისზე არის უკვე ზარდი მიწოდება, რომელიც შეიძლება უახლოეს თვეებში აღარ გაიზარდოს, მაგრამ განსხვავებული ვითარება არის ბათუმში და ქუთაისში არის მოთხოვნა ამაზე, არ არის შესაბამისი მიწოდება და ამასთან დაკავშირებით ჩვენი ინვესტიციების ჯგუფი აპირებს გარკვეული ძალისხმევის კონცენტრაციას. ძალიან კარგი. სპავინაიდან ახსენეთ და ველნესის მიმართულება, გამაჯანსაღებელი მიმართულება, ამ კუთხით რა კონკრეტული მოლაპარაკებები თუ მიდის რომელიმე ოპერატორებთან, საერთაშორისო ოპერატორებთან, გიორგი? აი ამ კვლევის ფარგლებში შევფუთეთ საინვესტიციო წინააღმდება. ჩვენი საინვესტიციო ჯგუფი ნიშნავს ახლა შეხვედრებს უკვე უცხოეთში შესაბამის ღონისძიებებზე. შემიძლია ვახსენო, ვთქვათ, annual investment meeting-ი დუბაიში, რომელიც ახლა 9-11 აპრილს უნდა გაიმართოს და პირველ რიგში იქ გვინდა წავიღოთ, რა თქმა უნდა, წავიღეთ ამ საინვესტიციო შესთავაზებასაც, რომელიც გავაკეთეთ ახტალას კურორტზე. და ეხლა დღეს ოპერატორთან ესე მოლაპარაკება ჯერ არ დაგვიწყდა, ჯერ ჩავნიშნეთ შეხვედრები ამ ფორუმის ფორმატში, რომ იქ ყველა ოპერატორთან ერთად გქონდეს წვდომა და ერთად გაკეთდეს პრეზენტაცია. ბატონო, ძალიან კარგი და კიდევ ერთი კითხვა, გუშინ თუ გუშინ წინ თქვენ დაანონსეთ უმსხვილესი უძრავი ქონების გამოფენა Cityscape-ი, სადაც საქართველოს იქნება წარმოდგენილი თავისი სტენდით და დარწმუნებული ვარ დეველოპერები აქტიურად ჩაერთვებიან. სტენდის აღების დიზაინის წავიყვანთ რამოდენიმე მსხვილ და შეიძლება საშუალო დეველოპერულ კომპანიასაც, ისინი წარმოდგენილები იქნებიან ჩვენთან ერთად, მაგრამ ყველას თავისი პატარა სტენდი ექნება. აქ მიწვეულები ვართ როგორც honored guest, როგორც იტყვიან და საპატიო სტუმარი და
კი დიდი იმედებს რომ ყვებთ ეს იქნება შემოდგომაზე. ძალიან კარგი, დარწმუნებული ვარ, უძრავი ქონების სექტორი შემოგიერთდებათ აქტიურად და საქართველოს წარმატებით წარსდგება მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, რომელიც თავს უყრის ყველაზე ესეთ გავლენიან მოთამაშეებს სოფლის მასშტაბით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპლექსური კვლევა, რომელიც იქნება ესეთი მნიშვნელოვანი გზამკვლევი უძრავი ქონების მოთამაშეებისთვის, მათი მომავალი საქმიანობის დასაგეგმად. მადლობთ. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. მადლობა ლიკა ქარდავას და მის სტუმრებს, ირაკლი გილაურიძეს, Colliers International Jersey-ის გენერალურ დირექტორს და გიორგი დარჩიას, სააგენტო აწარმოების საქართველოში ანალიზის და კვლევის დეპარტამენტის უფროსს. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. წინ ქალების ნარატივი გეუდებათ ზუსტად 11 საათზე გვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა საქმის კურსის გამოშვება 15 საათზე დავით ჯალაღონიასთან და ბექა ბრაციკაძესთან ერთად. არც საღამოს ეთერი უნდა დავიწყოთ, დღევანდელ ამებს შევაჯამებთ საქმის კურსის საღამოს ეთერში 22 საათსა და 30 წუთზე. მე სამშაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს და აღდგომის დღესასწაულებს გისურვებთ.